კულტურის მინისტრი და პოლიტიკოსები გადაცემაში მოგვიანებით ჩაგვერთვებიან. მანამდე კი დისკუსია სტუდიის სტუმრებთან ერთად დავიწყებთ. ლევან ხარატიშვილი, არჩილ კბილაშვილი, ნიკოლოზ ანთიძე, კახა კოჟორიძე, სოფო კილასონია, ნინო მიქიაშვილი, ირაკლი მამალაძე და სანდრო ხიზანიშვილი არიან არჩევანის სტუდიაში. ჩვენ აგრეთვე ეთერის დროს შემოგვიერთდება გოდერძი ნარიმანიშვილი, საქართველოს ეროვნული მუზეუმის არქეოლოგი. მე დავიწყებ იმ ადამიანებით, რომელთაც პირველებმა გამოთქვეს პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რაც ხდებოდა საქართველოში, რომლებიც ფაქტობრივად იმ აფეთქებებთან ერთად აფეთქდნენ იქ ადგილზე. ეს ხართ თქვენ საქართველოს დაცვის კომიტეტის წევრები, საქართველოს მცველები. როგორია თქვენი პრეტენზიები აქ, რომ გვითხრათ ახლა პირდაპირ ეთერში და ჩვენთან ერთად იმყოფება კულტურის მინისტრის მოადგილე? ერთგან შუაში ორი და მინისტრი, რომელიც ჩამბერთობა, ციხლის სამართლის დამნაშავეები არიან და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მოხდნენ ციხეში და დაისაჯონ. რატომ განგვიმარტეთ? იმიტომ, რომ დაანგრიეს მსოფლიოში უძველესი ოქროს მაღარო. არ ქონია ახლა ამას კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი, მაგრამ არქეოლოგიური ობიექტი ხომ იყო. სისხლის სამართლის კოდექსში არის ესეთი მუხლი, ბატონმა კბილაშვილმა ჩემზე უკეთ იცის, ისჯება 2 წლამდე თავისუფლების აღკვეთით. და აი ამიტომ თქვენ გულისხმობდით, რომ და ისინი ვის ბულდოზერზე ისხდნენ კიდევ, და ისინი ვინც ხელი მოაწერეს და მწვანე შუქი აუმთეს ამ ყველაფერს, აღდგეს ისაფეთქება. ვინც გასადავალება და ვინც შეასრულა. ეს უბრალოდ ესენი ვიცით, იმიტომ რომ ტელევიზიით გამოდიან, ხედავთ, ლაპარაკობენ, ყველაფერს აკეთებენ. კარგი, ვიდრე ირაკლი თქვენთან გადმოვიდოდა, მე მაინტერესებს ბატონ არჩილს და ბატონ ნიკოლოს რა პასუხი აქვს, ორი ისინი გულისხმა ქალბატონმა ნინომ, როდესაც მომავალი ხელი დაადეთ და აგრეთვე კულტურის მინისტრს, რომლის მოადგილეც აქ არის, მაგრამ მოგვიანებით ის პირადადაც ჩაგვერთვება ჩვენ გადაცემაში. ბატონო არჩილ, გისმენთ? მე მზად ვარ ფაქტების შესახებ კომენტარი გავაკეთო. რაც შეეხება შეფასებას, გამოხატვის თავისუფლება ყველა ადამიანს აქვს და ეს კანონიერი განცხადება იყო, რაც მოვისმინოთ. თუმცა თქვენ დაგადანაშაულად ქალბატონმა ნინომ ახლა სისხლის სამართლის კონკრეტული დანაშაულის ჩადენაში. მას აქვს უფლება ასეთი გამოხატვის. თუმცა თქვენ ამას სრულიად გამორიცხავთ, თუ საერთოდ უარს ამბობთ ამაზე კომენტარი გააკეთოთ? თქვენ როგორ ფიქრობთ, დანაშაულის ჩადენის სურვილი რატო უნდა მქონდეს, როდესაც მეტნაკლებად ვიცი კანონი და ვიცი დანაშაულის ჩადენას რა შედეგი მოსდევს. ამიტომ მოტივაცია რა უნდა მქონდეს დანაშაული ჩადენა? ადეიშვილმაც იცოდა და სააკაშვილმაც რა იყო კანონი. ჩვენივრად იცოდნენ. მოდი, ჩვენთან არიან იურისტებიც, ვიდრე ბატონ ნიკოლოზ თქვენს უპასუხებდეთ. ბატონო კახა, თქვენ როგორ ფიქრობთ, დანაშაულის ნიშნები რამდენად იკვეთება იმ პროცესებში, რომლის მოწმეებიც ჩვენ გავხდით ამ დღეებში და კიდევ არ ვიცით საიქცავა ეს ყველაფერი? დანაშაულის ნიშნები იკვეთება და იკვეთებოდა ჯერ კიდევ ამ წლის იანვარში დასაწყისში, როდესაც არქეოლოგიურ ობიექტზე მსხვილმასშტაბიანი სამუშაოების წარმოებას სჭირდება შესაბამისი ნებართვა, ხოლო ამ ნებართვის გარეშე იქ რამის დაწყება არის სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული დანაშაული. და იანვარშივე დაიწყეს იქ ანგრევით სამუშაოები, რომელიც შემდეგ შეჩერდა, შემდეგ გაგრძელდა, მერე ჩვენ შევაჩერეთ და ასე შემდეგ. ჩვენ ამაზე საიემ შეიტანა ამაზე პროკურატურაში საჩივარი და გუშინ მივიღეთ სხვათაშორის პროკურატურიდან წერილი, რომ მაშინდელ ჩვენ საჩივარზე, ანუ იანვარში მომხდარ ამბავზე არის დაწყებული გამოძიება. საინტერესოა თქვენ ითხოვთ ამ ინფორმაციას, არის მაგრამ პროკურატურას არ უწერია როდის დაიწყო ეს გამოძიება, რომ რა საგამოძიებო მოქმედებები ჩაატარა, იმიტომ რომ ეხლა ეგრე დაწყებული გამოძიება, მე 8 წელია საიაში ვმუშაობდა, მეორე მინახავს და მე თაროზე შემოდებული. ამიტომ მხოლოდ იმის თქმა, რომ დავიწყეთ გამოძიება, აბსოლუტურად არ ნიშნავს, რომ ეს არის ადეკვატური მოქმედება მომხდარზე. უნდა დაიწყოს თუ არა დამატებითი გამოძიება იმ ფაქტებზე, რომელიც ბოლო დღეებში მოხდა? კი, აუცილებლად უნდა დაიწყოს დამატებითი გამოძიება იმ ფაქტებზე, რომელიც ბოლო დღეებში მოხდა. ჩემთვის ამას არ აქვს, ასე ვთქვათ, ალტერნატივა სამართლებრივად, იმიტომ რომ ამ ამბავში ნამდვილად იკვეთება დანაშაულის ნიშნები. ეს არის ცალსახაა ჩემთვის, რომ ეს არის ძალიან შეთანხმებული სქემა, როგორც სააგენტოში, როგორც სამინისტროში, RMG Gold-ში, მთავრობაში, და მე თუ მომცემთ დროს, მე წამოვიღე დოკუმენტები, რომელიც როგორც იქნა დღეს გადმოგვეცა, მაგრამ გადმოგვეცა არა პირდაპირ, დაჯერობით ჩვენ ოფისში, ოფიციალურად ჩვენი მოთხოვნის მიუხედავად არ მოსულა აი ამ ბოლო აქტებს, რა გადაწყვეტ, რა ასე ვთქვათ, სამართლებრივად მოსამზადებელი სამუშაოები უძღვნა. აუცილებლად ეს საინტერესოა, კარგი, დაგიბრუნდებით მე, რომ ყველა სტუმარი ჩაერთოს დისკუსიაში უკვე. ჩვენი ყველა მსმენელისთვის იქნება ძალიან ნათელი, მე ახლა დღეს ვისაუბრებ ამაზე პირველად, თუ რა მოხდა, როგორ მოხდა და ერთ დღეში როგორ
აფეთქდა საბრალოდ. და სადი კვეთება დანაშაულის მიშლები რაც საუბრები დეტალურად, ოღონდ ცოტა დრო დამჭირდება რომ დოკუმენტებით ვისაუბრო. რა თქმა უნდა, ბატონო ლევან და დანაშაულებრივ სქემაზე როდესაც საუბრობენ ჩვენი სტუმრები მარჯვენა ფლანგი, ჩემგან მარჯვენა ახსენებენ პირველ რიგში რა თქმა უნდა კულტურის სამინისტროს და იმ გადაწყვეტილებას რომელიც კულტურის მინისტრმა მიიღო. რატომ გახდა ამ გადაწყვეტილების ასე სასწრაფოდ მიღება აუცილებელი? საუბარია იმაზე რომ ორკვირაში ჯერ ერთი კომპანია საერთოდ ლიცენზია ამოეწურებოდა და ამასთანავე რაც უკვე კახამაც ახსენა ერთ თვეში დაიდებოდა გადაწყვეტილება სააპელაციო სასამართლოსი. ბატონო, მიესალმებით თქვენს მაყურებელს უპირველეს ყოვლისა და თქვენ სტუმრებს. პირადად ჩემი აზრი არის რომ მეართული რომ ამ შემთხვევაში რაიმე გადაწყვეტილება მithumete სამინისტროს მიერ იქნა რაიმე მით სასტრაფო რეჟიმით მიღებული, მაგრამ ამ თემასთან აკავშირებით უკვე საკმაოდ დიდი ხანია მიმდინარეობს მსჯელობა სხვადასხვა წრეებში ამ შემთხვევაში და ვფიქრობ რომ ის გადაწყვეტილება რომელიც სასამართლო ასე ვთქვათ რომელიც მის ასე ვთქვათ სრულად გაუქრებოდა თქვენთან დაიბახსოთ ეს რომ ამაზე თქვენ უნდა უპასუხოთ კულტურის სამინისტროს. აუცილებლად მოვისმენთ და საინტერესო არის ჩვენთვისაც ამ შემთხვევაში აქ საუბარი არის იმაზე რომ სამინისტრო მოქმედებდა აბსოლუტურად კანონით დადგენილი პროცედურებით და არაფერი განსაკუთრებული იმ გადაწყვეტილებაში რომელიც იქნა მიღებული კანონთანმიმართებაში ამ შემთხვევაში არ იკვეთება. თუმცა მე კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ რომ როდესაც აჩქარებაზეა საუბარი არ არის საუბარი წინა პერიოდზე არამედ იმ დროზე რომელიც დარჩა თუნდაც სასამართლოს გადაწყვეტილების გამოტანამდე. სწორედ ამიტომ არის ლაპარაკი იმაზე რატომ არ დაიცადა სამინისტრომ თუნდაც ეს ერთი თვე რომ დადებულიყო გადაწყვეტილება იმ საჩივარზე რომელიც თვითონ კულტურის სამინისტრომ შეიტანა სააპელაციო სასამართლოში. მე ვფიქრობ რომ ანუ ამ შემთხვევაში აქ საუბარი იმაზე არის რომ კანონით არანაირი შეზღუდვა არ არსებობს იმასთან დაკავშირებით რომ როდესაც ხდება პირველი ინსტანციის მიერ გადაწყვეტილების გაჟღერება და შესაბამისად გადაწყვეტილებაში დაფიქსირებული არის ამ შემთხვევაში გარკვეული მომენტები რაც უნდა გათვალისწინებული იქნას მიუხედავად იმისა რომ ეს იყო გასაჩივრებული და ამ შემთხვევაში მიმდინარეობდა უკვე სააპელაციო სასამართლო რომელიც რამოდენიმეჯერ გადაიდო როგორც თქვენთვის არის ცნობილი ამ შემთხვევაში კანონით არის აბსოლუტურად დაშვებული ის რომ მხარეს შეუძლია იმ ასე ვთქვათ გადაწყვეტილების საფუძველზე მიიღოს ყველა ზომა რათა თავდაპირველად ასე ვთქვათ ის ფორმალური მხარე ამ შემთხვევაში ის გამოც მოხდა ზოგადად ის გამოც იქნა საჩენი შეტანილი მასთან აკავშირებით რომ თავის დროზე როდესაც აღნიშნული ობიექტს როდესაც თავის დროზე ობიექტს მოეხსნა სტატუსი ამ შემთხვევაში ის იყო პროცედურების დარღვევით წარმოებული და როდესაც შესაბამისად სასამართლოს პირველმა ინსტანციამ იმჟელა თემასთან აკავშირებით მიიღო გადაწყვეტილება რომ სამინისტროს ის ბრძანება მინისტრის ის ბრძანება ბათილად ყოფილიყო ცნობილი იქიდან გამომდინარე რომ ეს პროცედურული ნორმები იქნა დარღვეული და შესაბამისად ამ შემთხვევაში სამინისტროს ჰქონდა სრული უფლება რომ გამოესწორებინა ეს ვითარება ამ შემთხვევაში და კანონით გათვალისწინებული პროცედურების დაცვით მიუხედავად იმისა ხაზს გაუსმევ რომ მიმდინარეობდა ასე ვთქვათ სასამართლო განხილვის პროცესი გამოესწორებინა ფაქტობრივად ის მდგომარეობა და შესაბამისად პროცედურ დასვით ამ შემთხვევაში უზრუნველყო აღნიშნული ობიექტისთვის ასე ვთქვათ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოში არსებული საბჭო რომელიც კანონით უფლებამოსილია რომ იმიჯნოს ამ საკითხზე იმ ფაქტობრივი მასალიდან გამომდინარე და იმ კვლევებიდან გამომდინარე რომელიც იყო წარმოდგენილი მიზანშეწონილად ჩათვალა რომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მოეხსნა აღნიშნული ობიექტისთვის და შესაბამისად სამინისტროსთვის აღნიშნული მის სისტემაში არსებული ორგანიზაცია არის იმდენად კომპეტენტური რომ იძლეოდეს საფუძველს რომ სამინისტრო ამის საფუძველზე მიიღოს გადაწყვეტილება. არაკანონიერი აქ არაფერი არ არის. ნახოთ რა პრეტენზიები კიდე თქვენი მისამართით. აღლადაკე კულტურის სამინისტრო საპატრიარქომ გაავრცელა განცხადება რომ ეს იყო ანტისახელმწიფოებრივი გადაწყვეტილება და ვალდებულია კულტურის მინისტრი დღესვე დაწეროს განცხადება და გადადგეს. იმიტომ რომ მან უნდა წეს ბოლო-ბოლო სასამართლოს პატები და სამოქალაქო საზოგადოებას ვიბძვით ამდენი ხანის საყდრიზისთვის ჩვენ არ შევეგუებით მის დაანგრევასაც კი და გავაგრძელებთ ბოლომდე პროცესს. ირაკლი, რა შეიძლება ახლა იმით თუ კულტურის მინისტრი გადადგება? თქვენი მთავარი მიზანი არის საყდრიზის გადაჭრა. აუცილებლად ის უნდა გადადგეს და შემდეგ უნდა მიეცეს პასუხისგებლობაში, რაც ჩაიდინო. ეს არ უნდა განერიდოს ის მიზანი. შეიძლება საყდრის თქვენ როგორ ფიქრობთ? საყდრის ეს არაფერი აღარ ეშველება, მე ვფიქრობ, საყდრისი დანგრეულია, გასწორებულია მიწასთან, ნუ არქეოლოგების ნაწილი. აი ბატონო ჩემ, თქვენ გუშინ ამბობდით, რომ იქ უნდა მომხდარიყო, ასე ვთქვათ, თუ ობიექტი დაინგრეოდა, არქეოლოგების მტკიცე ზედამხედველობის ქვეშ უნდა წარმოებულიყო იქ სამუშაოები. მაინტერესებს დღეს საყდრში არიან არქეოლოგები? დღეს მდგომარეობით კომპანია ახორციელებს საქმიანობას რაიმე
ანუ ვინმე ზედამხედველობის გარეშე და ამას აქვს თავის მიზეზი. იქ ხოლმე კომპანიის წარმომადგენლები იმყოფებიან. ამას აქვს თავის მიზეზი. იმისა რომ ბატონმა ნიკოლოზმა ამას აქვს თავის მიზეზი. აი ამ აქტებში ჩაწერა რომ იქ მეთვალყურეობით უნდა წარიმართოს. რატომ არ არის ასეთი მეთვალყურეობა? არა, გეტყვით. მიუხედავად ემოციისა, ჩემი თხოვნა იქნება რომ ადრეულად ერთმანეთს დასრულება. კომპანია ახორციელებს ლიცენზიით მინიჭებულ საქმიანობას. ეს ლიცენზიით მინიჭებული საქმიანობა არის სამთამადნო საქმიანობა, ანუ მოპოვებითი საქმიანობა. იქ გარეშე პირთა ყოფნა არის აკრძალული, დაუშვებელი. თუ კომპანია გარეშე პირებს იქ დაუშვებს, ამით კომპანიის ხელმძღვანელობა თავისთავად ჩაიყენებს სისხლის სამართლის დანაშაულის საფრთხის ქვეშ, რადგან მომეტებული საფრთხის გარემოში უშვებს გარეშე პირებს. აი წარმოიდგინეთ სახლის მშენებლობა რომ მიდიოდეს და შემოსაზღვრულ არეალში მოისურვოს ვინმემ შესვლა. კომპანიის მოვალეობა ასეთი პირი, რომელიც სამშენებლო ზოლში შედის, განარიდოს. ამას სამშენებლო ნორმებით არეგულირებენ სხვათაშორის. აქედან გამომდინარე, გარეშე პირების იქ ყოფნა არის შეუძლებელი, მაგრამ თუ კომპანიას დაავალებს სამართლებრივი ძალის დოკუმენტით კომპეტენტური ორგანო, რომ იქ ვინმე უნდა იყოს, კომპანია ყოველთვის ასრულებს და შეასრულებს კანონის მოთხოვნას. აი მოდის ვკითხოთ ბატონ ნიკოლოზს, უნდა იყვნენ თუ არა იქ არქეოლოგები იმისათვის, რომ ზედამხედველობის ქვეშ მოხდეს ამ მოპოვებითი სამუშაოები? მოგესალმებით, ივესალმებით მაყურებელს. პირველ რიგში მე ძალიან მინდა მაინტერესებს თუ რა დოკუმენტზე საუბრობს ბატონი კაკა. ჩვენ ილაცავთ ამ დოკუმენტებს. იმ დოკუმენტს, როდესაც სამინისტროში გაიგზავნა ჩემი დასკვნა, სააგენტოს დასკვნა, რის საფუძველზეც სამინისტრომ გამოსცა მე აქტი, რომ ეს ხდება წლის დასაწყისში, რითი სამუშაოები დაიწყო კომპანიამ პირველ ეტაპზე. მაშინ გეტყვით, რომ რა თქმა უნდა იქ ეწერა, რომ საერთაშორისო მეთვალყურეობის ქვეშ უნდა განხორციელებულიყო სამუშაოები. ამისთვის მოვიწვიეთ ჩვენ საერთაშორისო ორი ექსპერტი, რომელმა ექსპერტებმა დადეს დასკვნა და რომელიც საჯარო არის და გამოქვეყნებული არის, სადაც არის სამი გზა შემოთავაზებული და ყველაზე ოპტიმალური გზა იქ პირდაპირ არის აღნიშნული თუ რა არის, რომ კომპანიას უნდა მიეცეს საშუალება და არქეოლოგიური სამუშაოები უნდა აწარმოოს ეროვნულმა მუზეუმმა, ანუ იმ ექსპედიციამ, რომელიც იქ მუშაობდა, და კომპანიას უნდა მიეცეს სამუშაოების წარმოების უფლება. ეს გასკვნა არსებობს, ამას ახლიდან უგანვიხილავთ. ხო, ძალიან კარგი საკითხები გაქვთ. ახლა როგორ არის? ახლა უნდა იყვნენ თუ არა? აი ამ კონკრეტულ საკითხს დაკავშირებით, ბატონ გეტყვით, ამ კონკრეტულ აბარაზგულის მოგდინე. აი ეს არის 12 დეკემბრის სხდომის ოქმი, სადაც თქვენ სანამ ის საბჭო მიიღებდა გადაწყვეტილებას, გამოდიხართ სიტყვით, თქვენ გახსენეთ სხდომა საბჭოს არაწევრმა აქვე რომ თქვათ და თქვენ აღნიშნავთ რომ პირველივე აბზაცში აღნიშნული სამუშაოები, ციტირებ, უნდა წარიმართოს არქეოლოგიური ზედამხედველობისა და მეთვალყურეობის ქვეშ, წერტილი. გასაგებია, ეს არის საუბარია ამ სამუშაოებზე, 12 დეკემბერს. ეს არის ოქმის ამონაწერი, ანუ სხდომის ოქმის ამონაწერი, სადაც მე ზოგადად ვაცნობ ჩემ მოსაზრებას საბჭოს წევრებს და შესაბამისად ეს არის მოსაზრების გაცნობა და ამიტომ ეხლა ამ მოსაზრება, ეს მოსაზრება ეხლა აღარ გაქვთ. არა, თუ დამამთავრებინებთ, გეტყვით ეხლა, თუ არ დამამთავრებინებთ, მონოლოგში არ მინდა საუბარი. მე მივდივართ იქით, უნდა იყოს თუ არა არქეოლოგიური ზედამხედველობა. ჩვენ როდესაც გადავწყვიტეთ საკითხი, რომ არქეოლოგიური კვლევა-ძიება უნდა ჩატარებულიყო, ამის მომწრე არის ზუსტად ეროვნული მუზეუმის და კომპანიაც, რომლის მედიატორიც ამ შეხვედრების იყო სააგენტო. ჩვენ პირველი რიგი სამოცანა დავსახეთ იქ არქეოლოგიური კვლევა-ძიების განხორციელება. რაზეც მიმდინარეობდა 4 თვის განმავლობაში მოლაპარაკებები და არაფერი დამალული არ ყოფილა. აი ამ ყველაფრის მერე, როდესაც უკვე თითქმის მისული იყო საკითხი გადაწყვეტაზე, რომ უნდა ჩატარებულიყო არქეოლოგიური სამუშაოები, თქვენ იცით, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი ობიექტი და ეს ზემოდან არ დგახარ და ზემოდან არ თხრი, აქ უნდა შეხვიდე იმ გვირაბებში, ამიტომ აუცილებლად ჩაითვალა ჩატარებულიყო გეოლოგიური დასკვნები, გეოლოგიური კვლევები. გეოლოგიურმა კვლევებმაც ხატყო, რომ თვითონ ობიექტი წარმოდგენილი არის, ეს გადაცემული არის გეოლოგიური კვლევები. დღეს გაუგზავნეთ ბატონ კახას აღმოსავლეთ გეოლოგიური ქართველი გეოლოგების მიერ და ერთი საერთაშორისო ექსპერტი, ბატონი კლაუდიო მარგოტინი, რომელიც არის უმაღლესი კვალიფიკაციის ექსპერტი, რომელიც არის იუნესკოს დარგის ექსპერტი და ასე შემდეგ.
დიახ, ჩემი კონტრაქტორია. როგორ შეიძლება დამოუკიდებელი ექსპერტიზა ჩაატაროს ადამიანმა, რომლის პროექტიც უკვე 600,000 არის დაფინანსებული? მომავალი წლის ბიუჯეტში შეზღუდვები შეცდომა და მე 600,000 არის ბატონი კლაუდიო. ბატონი კლაუდიო კი არა, პროექტია ამ ბიუჯეტის. ზოგადი პროექტია, ბევრი ადამიანია ჩასაგდებული. ადამიანი იღებს თქვენი უწყებიდან ხელფას, ეს ძალიან ნორმალურია, გასაგებია მისასამებელი. ინტერესი რა არის სახელმწიფო შემთხვევაში რა. ხოვთ მას? ძალიან რთული საკითხთან მიმართებაში სთხოვთ ექსპერტიზას. ექსპერტიზას როგორ აკეთებს ექსპერტიზას ადამიანი? დამოუკიდებელი სახელმწიფო ამ შემთხვევაში სააგენტო დამოუკიდებელი ექსპერტიზას არ ატარებს. ექსპერტიზას რომ შეიძლება დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც ექსპერტი მიკერძოებული მაშინ ამისენ. RMG Gold-ის კონტრაქტორია და მეორე თვეში ხდება თქვენი თანამშრომელი. ვინ არის? ერთი წამით თუ შეიძლება თქვენ ახლა. არიან რამდენიმე. ახლა კონკრეტული ექსპერტი. კონკრეტულად იტალიელი ექსპერტი გაინტერესებს. სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული ადამიანი, ეს არის დამოუკიდებელი ექსპერტი. რა თქმა უნდა, სააგენტო არის მიუკერძოებელი. სააგენტო თქვენ მის მიერ ჩატარებული სამუშაოს დამფინანსებელი. რომელი სამუშაოს გულისხმობს? რა თქმა უნდა, რა და რა პრობლემა არის? ის ადამიანი? კი ბატონო, ამ შემთხვევაში ის თქვენი კონტრაქტორია. მე კიდევ ერთხელ კარგად რომ გაიგოს ამბობთ. მე რა კონტრაქტორია? ექსპერტიზა ჩატარა ადამიანმა, რომელიც არ არის დამოუკიდებელი ამ უცხოებისგან, ვინაიდან სხვა პროექტებით არის მასთან დაკავშირებული. ორი დღეა გავიგეთ, მუდმივად ამბობდნენ რომ კიდევ აი ამ ერთ დღეში ერთია რომ ისგან დამოუკიდებელი კითხვა დაგისვა შეიძლება. 12 დეკემბერს მინისტრმაც, ბატონმა ანთიძემ, არქემ სააგენტოს საბჭომ, რომელიც რა კაცისგან შედგება, მაგრამ 8 ადამიანმა დავითვალოთ ბატონო, მარტივი არითმეტიკის საკითხია ეს. ვისგან დამოუკიდებელი მოიწოდოთ რა ხარისგან, რომელიც ხარ ანუ ჩვენ ხარ ხარ რა აქ ლოგიკა აღარ არის რა, ლოგიკას მე დაგანახე. არა ზუსტად ვერ დაგანახე, ნამდვილად ლოგიკას დაგანახე. პირდაპირ რო სახელმწიფო სტრუქტურა თურმე მხარე ყოფილა. როდესაც სახელმწიფო სტრუქტურა არის ზუსტად ის ნეიტრალური, რომელიც ობიექტურ გადაწყვეტილებებს იღებს და არა მხარე. აღებელი შეაფასებს რამდენად ნეიტრალურად. კარგი, ჩვენ ამაზე გავდივართ. სწორედ ამაზეა საუბარი და ამაზეც აუცილებლად კიდევ უნდა ვისაუბროთ, რომ სწორედ ამაზეა საუბარი. შემდეგ ჩვენ მოგვიდით ოპოზიციის წარმომადგენლებიც ჩაგვერთვებიან, რომლებიც ამბობენ, რომ რეალურად სახელმწიფო სტრუქტურები დაკავშირებული არიან იმ ადამიანებთან, რომელთაც გარკვეული ბიზნეს ინტერესები აქვთ ამ პროექტში და საფრთხის მე მინდა ავცილოთ ახლა პირდაპირ ეთერში ჩავხვდო ბატონი გოდერძი ნარიმანიშვილი, საქართველოს ეროვნული მუზეუმის არქეოლოგი, რომელიც კარგად იცნობს ამ ობიექტს. აქ იყო ბატონო გოდერძი, მოგესალმებით საღამომშვიდობისა. იყო საუბარი იმაზე, რომ არქეოლოგები უნდა იმყოფებოდნენ იქ. მეორე მხრივ არის საუბარი იმაზე, რომ დადებულია ექსპერტიზის შედეგები, რომლის მიხედვითაც იქ სახიფათოა საერთოდ ადამიანების ყოფნა, მით უმეტეს უცხო ადამიანების, მათ შორის არქეოლოგების, და იყო ამაზეც საუბარი, რომ ზოგადად იქ სამუშაოების წარმოება უკვე შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ უბრალოდ იქ ადამიანების შეშობა აღარ შეიძლება და იმდენად ცუდი მდგომარეობა იყო ადგილზე. დიახ, ამ ზღეების განმავლობაში სწორედ ეს არგუმენტები მესმოდა, მაგრამ სანამ ამ საკითხებზე გადავალ, მე ბატონ არჩილთან მაქვს კითხვა. გუშინ ბატონ არჩილ, თქვენ საუბრობდით, რომ სააგენტომ გასა ნებართვა ძეგლის დაშლის და გადატანის და დღეს თქვენ ბრძანეთ, რომ უკვე იქ სამთო სამუშაოებზე არის გაცემული ნებართვა. თუ შეიძლება ეს გუშინდელსა და დღევანდელ შორის, მე იურისტი არ გახლავართ და იქნებ განვიმარტოთ რა მოხდა გუშინ საღამოს და დღეს საღამოს შორის. გუშინ სხვა რამე თქვით თქვენ ჩემი თანდასწრებით ეთერში. მე ვერ გავიგე კითხვის არ. გუშინ თქვენ ბრძანეთ, რომ ესე იგი ეროვნულმა სააგენტომ RMG Gold-ს მისა არქეოლოგიური ობიექტის დაშლის უფლება. და დღეს ბრძანეთ თქვენ, რომ იქ ის სამთო სამუშაოებს ატარებს. ესე იგი, იქ არქეოლოგიური ობიექტს შლის RMG Gold-ი არქეოლოგების გარეშე და ეროვნული სააგენტოს გარეშე, თუ ის აწარმოებს უკვე ფართო მასშტაბის სამთო სამუშაოებს? კითხვა გასაგებია. ობიექტის დაშლის თანხმობა, როდესაც მიიღო კომპანიამ, ეს მოიყვანა სისრულეში. რაც შეეხება სამთამადნო საქმის წარმოებას, კომპანიას აქვს ლიცენზია, რომელიც მას სწორედ ამის უფლებას აძლევს,
და იყენებს ლიცენზიით მინიჭებულ უფლებას. კარგი, მაშინ შემდეგი შეკითხვა. არქეოლოგიური ობიექტის დაშლა ვინ განახორციელა? მაშინ თუ მან უკვე შეასრულა ეს სამუშაო, ვინ განახორციელა, ესე იგი სააგენტომ თუ RMG Gold-მა, თუ ვინმე კერძო არქეოლოგი იყო იქა, ვინ მეთვალყურეობდა არქეოლოგიური ობიექტის დაშლას? თუ შეიძლება ამაზე პასუხი. ბატონო გოდერძი, თქვენ ანუ ხაზს უსვამთ, რომ როდესაც მიმდინარეობს არქეოლოგიური ობიექტის დაშლა და არა ჯერ მოპოვებითი სამუშაოები, იქ აუცილებლად უნდა იყოს არქეოლოგები და არქეოლოგების და მეცნიერების ზედამხედველობით უნდა ხდებოდეს ამ ობიექტის დაშლა. არქეოლოგიური ობიექტის დაშლის დროსაც შესაძლებელია იქ არტეფაქტებიც აღმოჩნდეს და სხვა დამატებითი კულტურული პენები. რომელიც შეიძლება წარმოქმნას მანამდე. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ამიტომ მე მაინტერესებს არქეოლოგიური თუ დაავადება. თქვენ ხაზს უსვამთ, რა თქმა უნდა, მაყურებელიც რომ მიხვდეს, რომ სრულიად სხვანაირია სპეციფიკა არქეოლოგიური ობიექტის დაშლის და უბრალოდ მოპოვებითი სამუშაოების კისრის. რა თქმა უნდა, არჩევა. რაც ბატონმა გოდერძიმ ბრძანა კანონს არ შეესაბამება, კანონში სიტყვასიტყვით წერია შემდეგი: უძრავი არქეოლოგიური ობიექტის დაშლა დაიშვება სამინისტროსთან შეთანხმებით. აქ არ წერია სუბიექტი თუ ვინ უნდა დაშალოს, არ წერია რომ აუცილებლად მას უნდა ესწრებოდეს ან გეოლოგი, ან არქეოლოგი, ან სხვა პროფესიის ვინმე, მაგრამ თვითონ კანონის ჩარაწერი, რომ სამინისტროს თან შეთანხმებით უნდა მოხდეს, ნიშნავს, რომ ეს შეიძლება გააკეთოს ნებისმიერმა სუბიექტმა, ვისაც სამინისტრო ამ საქმეს მოაწყობს. თუმცა ბატონი გოდერძიც გვისმენს და ის ხაზს უსვამს იმას, რომ რეალურად ის რაც ხდება ადგილზე, ეს არ არის არქეოლოგიური ობიექტის დაშლა, ვინაიდან იქ ჩვენ გავხდით მოწმე აფეთქებების, არამედ ეს არის უკვე სამთო მომპოვებითი სამუშაოები. თქვენ შემთხვევაში ხომ ასე ფაქტობრივად ემთხვევა, რასაც თქვენ ამბობთ, დაშლა მოპოვებით სამუშაოებს, მაგრამ ეს ასე არ უნდა მოხდეს, ამბობს ბატონი. მოდით, ბატონი გასია, რომ ესე იგი შეიძლება არქეოლოგიური ობიექტი ყველამ დაშალოს, როგორც გაუხარდება ისე? მოდით მე გავცემი პასუხს. დიახ, ბატონი არჩილი და შემდეგ გადავა სხვა დაკავშირებით. აქ რაიმე სპეციფიკურ იურიდიულ ტერმინოლოგიასთან საქმე არ აქვს. ქართულ ენაზე უძრავი არქეოლოგიური ობიექტის დაშლა ფრჩხილებში აღება ნიშნავს იმას, რომ არსებობს რაღაც უძრავი არქეოლოგიური ობიექტი და ის უნდა დაიშალოს. დაშლის შედეგი ერთი წამით. ზანი რა არის? გადატანა უძრავი არქეოლოგიური ობიექტის ან არქეოლოგიური ობიექტის ცალკე არის მოწესრიგებული და ეს შემთხვევა ის არ არის. ანუ დაშლის და აღების ორი წინაპირობა არის. ერთი რომ ძეგლობას არ იმსახურებს და მეორე სრულად არის გათხრილი და შესწავლილი. ანუ კანონის ეს ნორმა რომ დაშლილ იქნეს ემსახურება იმას, რომ ობიექტი წყვეტს არსებობას. აი ეს არის თქვენ გულისხმობთ, რომ იქ იშლება ეს ობიექტი, ვინაიდან იქ ახალი აღმოსაჩენი აღარაფერი აღარ არის. დიახ, და ეს არის და რა ფორმით ხდება დაშლა შესაბამისად, უკვე ამას მნიშვნელობა აღარ აქვს, წყვეტს ის ორგანიზაცია, ვინც არ ახორციელებს. თუ შეიძლება დიახ, დაასრულოს ბატონ მარჩილი. დაშლის ფორმებზე კანონი არ საუბრობს. დაშლის ფორმა შეიძლება იყოს აფეთქება, დაშლის ფორმა თუ ეს შეიძლება ეხებოდეს მოცულობით ისეთ ძერტ, შეიძლება ავტოტექნიკით მისი მოშლა ან მონგრევა, ან ნებისმიერი ისეთი ფორმით ზემოქმედება, რომ ეს დაიშალოს. ანუ ნებისმიერი ფორმა ამ შემთხვევაში, რომელიც დაშლის შესრულებას განახორციელებს, არის მოაზრება. კარგით, მე გამოვა აუცილებლად სტუმრებთან უბრალოდ მინდა ბატონო ერთ წუთს აღარცხდეთ. დიახ. სწორედ ამის მოსმენა მინდოდა, რაც მოვისმინე და მინდა გითხრათ, რომ საგდრისის მაღაროში და ბორცე არქეოლოგიის სამუშაოები ნამდვილად არ არის დასრულებული. ეს არასოდეს არ უთქვია ეროვნულ მუზეუმს, არც იქ მომუშავე არქეოლოგებს. მინდა საზოგადოებას უთხრა, რომ ყოველთვის იყო ლაპარაკი იმაზე, რომ იქ მხოლოდ 1/4-ია ძეგლის, 25%-ამდეა შესწავლილი, დანარჩენი არის შესასწავლი. ეს ერთი. და გუშინაც დაადასტურა საქართველოს ეროვნულმა მუზეუმმა თავისი პოზიცია. ისე რომ იქ შესასწავლი არაფერი არ არის, ეს განცხადება არ შეესაბამება სიმართლეს. ეხლა მეორე, რაც შეეხება გეოლოგიურ დასკვნას. ჩვენ რაც ჩვენ საუბრობდით, რომ რამდენად სახიფათო იყო და შეიძლება იქ საერთოდ მუშაობის გაგრძელება. ამასთან დაკავშირებით მინდა კიდე განვაცხადო შემდეგი, რომ
გეოლოგების დასკვნას ჩვენ რა თქმა უნდა არ ვაყენებთ კითხვის ნიშნის ქვეშ, ამის უფლება არც აგვაქვს არანაირად, არ გაგვაჩნია ასეთი ცოდნა ჩვენ, მაგრამ ამ შემთხვევაში კითხვა გვაქვს ისე კულტურის სამინისტროსთან. ძალიან მარტივი მაგალითი შეიძლება მოვიყვანოთ, ესე იგი გეოლოგებმა რომ დაწერონ დასკვნა რომ ცხეთის ჯვრის ქვეშ რაღაც ტექტონიკური ცვლილებები არის, ამიტომ ჩვენ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება რომ ცხეთის ჯვარი ავაფეთქოთ. ერთი რაღაცა მაინტერესებს, ესე იგი რატომ არ მოხდა აი ამ ფაქტის, სწორედ ამ ფაქტის, რომ ესე იგი ძალიან ძიმე მდგომარეობაში არის საყდრისი საბადო, განხილვა უფრო ფართე სპექტრით, რომ დადგენილიყო მართლა ეს არის იმდენად დაშლილი, რომ გამაგრებას არ ექვემდებარება, თუ ესე იგი სხვა და მეორე, თუ დღეს არ შეგვიძლია ამ ძეგლის აუშვა და რაღაც დაზიანდა, ამ ძეგლის შესწავლა, იმიტომ რომ საშიშია, ხვალხომ შეიძლება იყოს შესაძლებელი სხვა ტექნოლოგიების 10 წლის შემდეგ და 20 წლის შემდეგ. კულტურის მინისტრის მოადგილე ბატონ გოდეძის დარჩით ჩვენთან ერთად. ბატონო ლევან, თქვენ ხართ კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო და არა ძეგლთა აფეთქების, ხო? მოდით ასე ვთქვათ, ამას გულისხმობს ბატონი გოდერძი, რომ თუ ძეგლი იშლება, მას სჭირდება დაცვა და არა აფეთქება. თუ ის ინგრევა, ხომ არ ნიშნავს ეს, რომ მოდით ჩვენ დავანგრიოთ მაშინ? არა, რა თქმა უნდა, და მე მინდა რომ უპასუხო ამ შემთხვევაში იმ საკითხს, რაც გულისხმობს ეროვნულ მუზეუმის მიერ ასე ვთქვათ ტერიტორიის შესწავლას. ბუნებრივია, არსად არ არის თქმული იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ტერიტორია არის მთლიანად მსნიერულად შესწავლილი. რა თქმა უნდა, არ არის. რა თქმა უნდა, არის მხოლოდ ნაწილი შესავლელი მისი, ბუნებრივია. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ ქონოდა ყველას შესაძლებლობა და მეცნიერებს მისი სრულფასოვნად შესწავლისა, მაგრამ როგორც უკვე ხაზგასმით იქნა აღნიშნული, არსებობს ამაზე დასკვნები გეოლოგების, როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო, რომელზედაც ჩვენ არანაირი საფუძველი არ აქვს რომ ეჭვშევით, ანუ თუმცა ასე შეიძლება ეჭქვეს და აყენონ ნებისმიერი ადამიანის, ნებისმიერი მეცნიერის, ნებისმიერი მკვლევარის დასკვნა, მუდმივი პაექრობის, მუდმივი კამათის თემა იყოს ეს და ასე შემდეგ. ამიტომ ოდესაც აქ საუბარი არის იმაზე, რომ არსებობს დასკვნა, რომელიც სხვათაშორის ამ შემთხვევაში ეროვნულ მუზეუმსაც არ ედგინა და ეროვნულმა მუზეუმმა ამ შემთხვევაში, როდესაც იყო გაერთიანებული საბჭოს ხდომა, განიხილა აღნიშნული დოკუმენტი. ბუნებრივია, ისინიც ეროვნულ მუზეუმში არავინ არ იყო ბედნიერი იმისგან, რომ მიიღეს ეს ინფორმაცია და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ყველა მეცნიერის და ჩვენის, როგორც ხაზგასმით ძეგლთა დაცვის სამინისტროს, დიდი სურვილი იქნებოდა, რომ აღნიშნული ტერიტორია ყოფილიყო სრულფასოვნად შესწავლილი. მაგრამ აქ საუბარი არის იმაზე, რომ სწორედ ამ დასკვნიდან გამომდინარე ვლინდება ის, რომ იქ არის მომეტებული საშიშროება იმისა, რომ განსხვავებული მიზეზებიდან გამომდინარე იქნება ეს ბუნებრივი თუ სხვა, ეს არ არის ჩემი კომპეტენცია ვისაუბრო რა მიზეზებით მოხდა ამ შემთხვევაში. ეს მოხდა გარკვეულწილად ამან ამ პროცესებმა ხელი შეუწყო იმას, რომ აღნიშნული ობიექტი განესედა რღვევას. შესაბამისად სამინისტრო ამ შემთხვევაში, რაც გულისხმობს იმას, რომ როგორ იცავს სამინისტრო ამ შემთხვევაში აღნიშნული ობიექტს, ხაზგასმით ვამბობ, რომ ეს არის მნიშვნელოვანი არქეოლოგიური ობიექტი, სწორედ ის, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ თუ რა შეიძლება იყოს არავითარ შემთხვევაში იდეალური გამოსავალი. აქ არ არის საუბარი იმაზე, იდეალური არის ეს გამოსავალი, თორე ეს არის შორს იდეალური გამოსავალისგან. აქ საუბარი არის, რა არის ოპტიმალური გამოსავალი იმისათვის, რომ მოხდეს აღნიშნული ობიექტის გადატანა, აღნიშნული არტეფაქტების, უფრო სწორედ, რომელიც იქნა მოპოვებული, გადატანა მუზ თანამედროვე ტიპის საერთაშორისო სტანდარტებით მოწყობილ მუზეუმში, რომელშიც, რომლის კონცეფციის შექმნაშიც თავად ეროვნული მუზეუმი იქნება ჩართული, ბუნებრივია, და შესაბამისად აი ამ, ასე ვთქვათ, გარემოებაში მოხდება მაქსიმალურად უზრუნველყოფა იმისა, რომ ეს ობიექტი თავის არსებობას გააგრძელებს იქ, სადაც უფრო მეტად წარმოჩენილი იქნება, არა მხოლოდ ვირტუალურ, ვირტუალური არის ის, რასაც ვერ შეეხები. აქ საუბარი არის იმაზე, რომ ეს არის ის გარემო, სადაც შეგიძლია მიხვიდე, ნახო, გაეცნო, გაითავისო და ბუნებრივია შესაბამისად ერთი კვირით ადრე იქ რომ სტუდენტები, მსახიობები, პარლამენტარები რომ დაყავდათ, მაინტერესებს, მაშინ არ იყო საშიშროება? ეს სად არის, ესე იგი მე რა ხდება? კარგი, აი ბატონი კოდერძი ამოსო, მე ვიცი თვითონაც არის
ნამყოფი, დეპუტატებიც არიან ნამყოფი ჩვენი მარტონი ჩაგვერთვება, რომელიც იყო ნუკრიკანთარია, რომელიც აგრეთვე იმყოფებოდა და უამრავი ადამიანია იქ. ნამყოფი ესეც რა თქმა უნდა საინტერესოა, რატომ შეყავდათ იქ ეს ადამიანები, თუ ასეთი სახიფათო იყო სიტუაცია მაღაროში. გისმენთ? რამ გამოიწვია ეს დაზიანება? აი, რატო ამაზე არ საუბრობ? რამ გამოიწვია ეს დაზიანება? თავარი ეს არის, ესე იგი, რატომ მივედით აქამდე? რატო დაზიანება ჩემი კომპეტენციის ფარგლებში? ისეთი მწვავე აფეთქებებია, ზანზარებს ხოლმე იქ ყველაფერი. ჩვენ 14 აპრილიდან იქ ცხოვრობდით აფეთქებამდე, იქ ნუ მეორე დღეს წამოვედით. ისეთი მძლავრი აფეთქებები აბულმუგის ხეობაში და კაზრეთის თავზე, რომ აი, ნუ არ ვიცი, ყველაფერი ზანზარებს. ეხლა რაც შეეხება ამ კონკრეტულ აფეთქებას 13 დეკემბერს, საღდრესისას, მე მაინტერესებს RMG Gold-ისგან როდის 12-ში მოგივიდათ ეს დოკუმენტები? ხო, ეს დასანახმად როდის მომზადდა ეს შიგნით მაღარო? დირექციის ნახევარზე უკვე პირველი აფეთქება. Да, батон Сандро, თქვენ რომ მოპასუხოთ. Да. ძალიან ტექნიკური საკითხია, მაგრამ გეტყვით ახლა რა როდის მოხდა ზუსტად მე საათს ვერ გეტყვით, მე უბრალოდ ტექნიკოსი არა, უბრალოდ არ ვარ. შეიძლება რეკლამის დროს და გითხარით და მე გეტყვით რატომ. მე მოგახსენებთ უბრალოდ, თუ თქვენ დააკვირდით და იქ იყავით, იქ დავუშვათ იქ სხვა ობიექტები არის, იგივე ადნეულის კარიერი არსებობს. არა, ეს კონკრეტ ამ კონკრეტულ კითხვაზე გამოცხადდა. თქვენ იცით როდის მოხდა აფეთქება? წუთებს არ ხო, მაგრამ დაწყებით. თბილისი. ხო, ახლა მე ზუსტად ვერ გეტყვით ამ იმას, არ ვარ ტექნიკურის, მაგრამ კომპანია მუშაობს 24 საათიან რეჟიმში, იქ ყოველთვის ხდება ეს ისე. თქვენი კოდალები, მანქანები დარბიან და ერთი უბედურება და როდის მოხდა? მე უბრალოდ ვერ გეტყვით, ახლა არ ვარ კომპეტენტური როდის. დიახ, აი საით მიყავთ ახლა რომ მაყურებ. არა, გარდიოს ბატონმა. თუ შეიძლება რეკლამა ხო გვექნება, გიგი და მე რეგეთ. რეკლამის შემდეგ უკვე ჩვენ სხვა სტუმრები გვეყოლება, ამიტომ აქვე უნდა გავარკვიოთ ყველაფერი. დიახ, ცხრის ნახევარზეო ამბობს კაპიტანი საშუალებას, რომ უკვე ეს აფეთქება როგორ მოხდა. აფეთქება იყო ესეთი საშინელი, ესეთი საშინელი. აი ემით ვერ აღწერ, ეს კადრები გავა 10 საათზე პირველი არხის ეთერში 5 ჩაფაც და ამას მთელი საქართველო ნახავს. ირაკლი ლომიძემ თავისი ხელით გადაიღო და მე აფეთქების ტალღა თვითონ უკან გადააგდო. საშინელი კადრებია. ისეთი მძლავრი აფეთქება იყო, რომ ბალიჩში და კაზრეთში მინები ჩამოიშვა. ჩაგვარდა ჩამოვარდა და შეიძლება ნახოთ კიდევაც თუ მოვახერხებთ. დიახ. კი ბატონო, მოგვიანებით თუ იქნება ეს შესაძლებელი. მით უმეტეს ნახავთ. კიდევ მეორე კითხვა მაქვს ახლა RMG Gold-თან. სახელმწიფო კონტროლი თუ ხორციელდება აი დორე შენადნობზე, ოქროს დორე შენადნობზე, რაც ჩვენი ქვეყნიდან გაგაქვთ და გროშებს გვიყრით აქ ჩვენ. აი მაინტერესებს. რა გაგდეს? შეიძლება უბრალოდ ახლა ცოტა ანუ წინა პლანზე უბრალოდ მე არ მომეცა. დიახ, თქვენ მე სწორედ შემიძლია სწორედ ამ შეკითხვით განმოვიდე. თქვენ მოგიწვიეთ ჩვენ სტუმრად იმის გამო, რომ სწორედ ვისაუბროთ იმ ეკონომიკურ სარგებელზე, რომელსაც მოიტანს ის სამუშაოები, რომელიც დაიწყო ვინაიდან. აქ ორი არგუმენტია ყოველთვის, არის საუბარი იმაზე, რომ შეგვენარჩუნებინა და კულტურის ძეგლი, თუმცა მეორე მხარეა თუნდაც ის ადამიანები, რომლებიც მუშაობენ და თქვენს კომპანიასთან და ისინი ამობენ, რომ მათი სარჩენი წყარო არის მხოლოდ ეს სამუშაო და ისინი დაკარგავდნენ და ამ სამსახურს თუ არ მოხდებოდა საღვიცის ობიექტის დაშლა. ხა მე არც იურისტი არა ვარ, არც პოლიტიკოსი, მე წარმოვადგენ ბიზნესს და ანუ ბიზნეს აქვს გარკვეული პასუხისგებლობა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის სამუშაო ადგილების შენარჩუნება. აქ საუბარი არის რამდენი ადამიანი მუშაობს? აქ საუბარი არის ათასობით ადამიანზე საუბარი. Ну 3000-მდე შეიძლება იქ კონტრაქტორებიც იყოს, ერთ დღეს იყოს 2999, მეორე დღეს იყოს 2800. აქ ხო პრინციპულად მნიშვნელოვანია რიტორიკა, მიდის იმაზე, რომ ადგილობრივი აქედან არის 80% აქედან საშუალოდ დასაქმებული. ეს ახება ბოლნისის რაიონს და მანისის რაიონს. რატომ არ შეჯერდება მათი შესახებ ინფორმაცია? იმიტომ რომ ჩვენ ვის შესახებ არ არის უკაცრავად ინფორმაცია. ვინ მუშაობს და რა რაოდენობა ამ ადამიანებს? ეს მაპატიეთ, მაგრამ ეხა სახელ თქვენ შეგიძლიათ მაპატიეთ ერთ სამით აგიხსნით მე თქვენ ყოველთვის ინფორმაცია გამოგვეთხოვა და არ ვერ მოვიდეთ. საიდან ეცადეთ? მე მნიშვნელოვანი აი უკაცრავად ჩაგიჭერით, მაგრამ არ მომიცეს საშუალება მეთქვა. საკითხი საზოგადოების წინაშე არასწორად არის დაყენებული. თითქოს და ერთ მხარეს არის კულტურული მემკვიდრეობა, რომელიც ცალკეა კულტურისთვის და მეორე მხარეს არიან ცოცხალი ადამიანები, საზოგადოება, რომლისთვისაც პრინციპულად მნიშვნელოვანია წარმოება, რომ ისინი გადარჩნენ და ის მიზერული ხელფასი ქონდა. ამ ადამიანებსაც არა აქვს თანადო ინფორმაცია, ჩვენ უბრალოდ მხოლოდ ზეგს არ ვიცავდით.
იმიტომ რომ გვინდოდა და თვითმიზანი იყო რომ ის მე 4000 წლეული ჩვენ წელთაღრიცხვამდე გვირაბები ყოფილიყო ბატონო ლევანი ყველაზე ღირებული ამ ძეგთან მიმართებაში უშუალოდ ის იყო და არა რამდენიმე ურო რომელსაც ახლა დაშენებულ მუზეუმში გადაიტან თუმცა ალბათ ისეთ სიტუაციაში ვართ ჩვენ რომ ამიტომაც მადლიერები უნდა ვიყოთ მაგრამ საკე სამწუხაროდ არც ერთი პროფესიონალი ადამიანი არ ხელმძღვანელობს დღეს არც ერთ იმ სტრუქტურას იყო საუბარი რომ ის ბევრი ნაწილი მგვირაბების იყო პროფესიონალები დიახ არ ხელმძღვანელობს კულტურის სფეროს მთავარ ორგანიზაციებს თორემ მათ ეცოდინებოდათ კულტურული მემკვიდრეობის აი თანამედროვე მიდგომები და გამოცდილება დასავლეთის რა წვლილი შეაქვს კულტურულ მემკვიდრეობას ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში ამიტომ მე ორი დღეა ძალიან მარტივი ენით ვუხსნი მაყურებელს რომ თუ კი იმ 1 ჰექტარზე თქვენ ფლობთ სალიცენზიო ტერიტორია 358 ჰექტარს თუ არ ვწდები შეიძლება ვწდები ამის გამო ნუ შემაწყვეტით თუ კი იმ 1 ჰექტარზე სადაც იყო ეს ძეგლი ამ 1 ჰექტარს შეინარჩუნებდნენ და რომ ემოქმედათ ახალი ლიცენზიით რომელიც ამუშავდება იანვრიდან მოუწევდათ რომ ამ თას მოპყრობოდნენ რუდუნებით იმიტომ რომ ლიცენზიაში ესახთ ამ ლიცენზიის შეშინოდათ და შევინარჩუნებდით და მოეწყობოდა მუზეუმი, მუზეუმს მოჰყვებოდა შესაბამისი ინფრასტრუქტურა და ბევრად მეტი ადამიანის დასაქმება და თან ჯანსაღი დასაქმება და არა ჯანმრთელობის ხარჯზე. მუზეუმს მოჰყვებოდა ელემენტად ყველაზე მარტივი ჰოსტელები. ერთ-ერთი ფაქტორი ის არის, რომ ეს იქნებოდა მუდმივად, ამის ხმა მინდოდა, რომ რესურსები ამოიწურება როდესაც. არა, გავაგონოთ ადამიანებს, რომლებსაც არ გაუგიათ. მე მგონი, იმიტომ რომ მე მგონი ვიღაც აშინებს ადგილობრივ მოსახლეობას, რომ თუ RMG Gold ერთხელაც გაიქცევა, გაგვიბრასდება, ისინი უკმაკურად დარჩებიან. ეს არის თქვენი. მაგრამ ხომ არის ის ფაქტორი, რომ არ გაიქცეს, ამოიწურება ის რესურსი როდესაც. აუცილებლად ამოიწურება და ბატონი ტროიცკი და ყველა ვინც ტროიცკის უკან დგას, ისინი აუცილებლად წავლენ და ბევრი ეკოლოგიური ორგანიზაცია, მის ეკოლოგიას იკვლევს, მათ შორის სენი ირწმუნება, რომ კაზრეთში უკვე არის ეკოლოგიური კატასტროფა და რომ იმ ბატონებს, რომელიც ჩემს მარცხნივს ხედან, არ აქვთ გეგმა ეკოლოგიური ამ ზონის კონსერვაციის შესახებ. ეხლა მაგრამ ეს ხარ ამის თქმა მინდა და უფრო მივმართავ საზოგადოებას, რომელიც დაბნეულია. ეს ძეგლი რო გადარჩენილიყო, იქ რეგიონი გახდებოდა ერთ-ერთი კულტურულ-ტურისტული მნიშვნელობის ობიექტი. ჩაეწერებოდა ეს მართლაც საზარელ მდგომარეობაში არსებული კაზრეთი, მართლაც იქ რეგიონის განვითარების ცენტრს ვიზუალურად ვერ ნახავთ. მე არ ვიცი რას გულისხმობდა ჯეპრას მიერ მომზადებულ რეკლამებში RMG Gold-ი, რომ რეგიონის განვითარებაში წვლილი შეაქვთ. მე რამდენიმე დღიანი დეპრესია მაქვს, თუცა ვნახულობ იქ ადამიანები როგორ ცხოვრობენ, რა პირობები აქვთ, საბავშვო ბაღში რომ შეხვათ და ასე შემდეგ. არ მინდა ეს სენტიმენტები ყველანაირად თავს ვიკავებ. იმიტომ რომ ძალიან მიჭირს ისეთ ექსპერიმენტს. არა, ნაკლები ძიმე გულისხმობთ, ვიდრე თავად მაღაროში იყო. ძალიან ძიმე გარემოა. დიახ, ამიტომაც ეს ძეგლი ამ რეგიონისთვის იყო მართლა გადარჩენა და გრძელვადიანი განვითარების შანსი. გრძელვადიანი ტურიზმის, გრძელვადიანი საგანმანათლებლო ცენტრის და რაც მთავარია, ის მოიტანდა ეკონომიკურ სარგებელს. ის მუშა, რომელიც დღეს მართლაც დასაქმებულია, 400 ლარს იღებს, 800 ლარს არ აქვს მნიშვნელობა. მისი შვილი შესაძლებელი იყო ყოფილიყო მუზეუმის გიდი, ისტორიკოსი, არქეოლოგი, არქეოლოგიურ ცენტრის გახსნას ფიქრობდნენ ქართველი და გერმანელი მეცნიერები. აბსოლუტურად სხვა გარემოს შექმნა იქნებოდა შესაძლებელი, მაგრამ არ შემიძლია არ თქვა, ბატონო გიორგი, არ არსებობს დასკვნა არც იმ ორი უცხოელი ექსპერტის, რომელიც მხოლოდ მაშინ მოიწვიეს, რომ ძალიან კრიზისული იყო სიტუაცია. არ წერია იქ, რომ ეს ობიექტი კვლევის საშუალებას აღარ იძლევა. ჟელევის და მეორე ბატონის გვარი მაღწდება, როცა ძეგლი დააზიანეს იანვარში, მაგრამ ექსპერტები მაისში მოიწვიეს. არა, აი მე გეტყვით თქვენ. ახლა გონჩემს დიახ, ეს არის ერთ-ერთი არგუმენტი. არა, საუბარია რომ თქვენი რეკომენდაციები გაეთვალისწინებთ. დავასრულებ უკაცრავად და მე წარში გაწუხებთ. ამ დასკვნაში წერია. თქვენ არ უნდა იყოს. არა, მოусმინოთ სოფო დაასრულებს და გადმოთ თქვენთან. ეჩქვეშ დააყენა სამინისტროსაც სააგენტომაც მანამდე თომაშ ტოლნერის და საქართველოს ეროვნული მუზეუმის არქეოლოგების დასკვნა ძეგლის თარიღთან მიმართებაში საერთოდ დააყენეს. საერთოდ საუბრობდნენ იმაზე, რომ არანაირი ოქროს მაღარო ეს არ ყოფილა, მსოფლიო გვარწმუნებდა, რომ მსოფლიოში პირველი ოქროს მაღარო თქვენ გაქვთ და ჩვენი სამინისტრო
და ნიკოლოზ ანთიძე სხვადასხვა წერილებით ამბობდნენ, რომ ჩვენ ყველანი ვცდილობდით და ცდილობდა თომა შტოლერი. ამიტომ მოიწვიეს ორი სხვა ექსპერტი. ორი სხვა ექსპერტი ძალიან შეცვლა, ვერაფრით ვერ უარყოფდნენ, როგორი ინტერესიც არ უნდა ჰქონდა თომა შტოლერის დაწერეს. დაწერეს. ვაიმე, აქ არა მაქვს, მაგრამ მეც მაქვს ეს დოკუმენტი. დაადასტურეს თარიღი, არა, დაადასტურეს ყველაფერი და ბოლო პუნქტი, რომელზეც ძალიან ხშირად ციტირებს ბატონი ნიკოლოზი, იქ სხვანაირად იწყება. იქ არის საუბარი შემდეგზე. სახელმწიფოს გადასაწყვეტია, როგორ არჩევანს გააკეთებს და სამი ვარიანტი ნამდვილად არის ჩამოთვლილი. მას სახელმწიფოს შეუძლია გააკეთოს არჩევანი კულტურულ განვითარებაზე ძეგლის და რეგიონის. რაზეც თქვენ საუბრობთ? მეორე ვერსია, სახელმწიფოს არჩევანი იქნება და უფლებაც, იმიტომ რომ ეს ორი ექსპერტი ვერ მოუწოდებდა, ვერ არის. გასაგებია. რომ არჩევანი გაეკეთებინა ინვესტორის ცალსახა ინტერესებზე და შემდგომ მესამე რჩევა იყო, რომ შუალედური ყოფილიყო და შუალედურში ნამდვილად არის გულისხმება, აფეთქება და ქვების და მონარჩენების მუზეუმში წახება. მადლობა, სოფო. აქი გულისხმებოდა, რომ RMG Gold-ში ნო მუზეუმის აშენებას გაზრეთში და RMG Gold შეეძლო ყველანაირი ბიზნესის, ტურისტული ბიზნესის წარმოება და ამაზე თანახმა იყო ქვეყნის მორბედი კომპანია, ვისგანაც გამოიცხადა. სოფო, დაგიბრუნდებით, მე მინდა უბრალოდ დაასრულოს ბატონმა სანდრომ, რაზეც საუბრობდა. დიახ. ძალიან საინტერესო იყო კალბატონის სოფო საუბარი, მაგრამ ეს იყო იმის ხარჯზე, რომ მან საუბარი შეაწყვეტინა ბატონ სანდროს. არც მე და არც ბატონი სანდრო არ შევაწყვეტინეთ საუბარს და ამიტომაც თქვენი მოვალეობა არის. ამიტომაც მინდა ახლა სწორედ თქვენი მოვალეობა არის. თანაბრად განაწილოთ და სწორედ ამიტომაც ჩაერთვებას ვაძლევ საშუალებას სანდროს. ხოუთ რომ ეს პარიტეტი დავიწყოთ. ჩვენ კამათის ფორმატში ვართ. არის ესეთი უბრალოდ. რა თქმა უნდა, თუმცა კამათის ფორმატში ვართ, აგრეთვე ჩვენ შეგვიძლია დებატები ვქონდეს. ზანდება და 12 საათში აგებიცხებინათ, რომელიც ამაში წესი იყო. გიპასუხოთ დაასრულოს ბატონმა სანდრო. ჩვენ აქ არ ვისხდებით. ამიტომ ბატონმა მოუსმინოთ ბატონ სანდროს. ჩვენ აგედავებთ ბატონო. ჩვენ ოპონენტი არის ხელისუფლების ის წარმომადგენლები, რომლებიც აქ შედან და სხვათა შორის თქვენ ჩადოგდეთ ძალიან ცუდგო. მოუსმინოთ ბატონ სანდროს, რომ გიპასუხოთ. მე თუ საშუალებას მოცემ, რომ გარკვეულ ნაწილზე თქვენი ასე ვთქვათ წამოყენებული პრეტენზიების პასუხი რო გავცე, რაც შეეხება ეკონომიკურ ნაწილს, თქვენს გაგცემთ აუცილებლად, თუ მომეც საშუალება ეკონომიკურ ნაწილს რაც შეეხება, მე ისე ვიძახი, რომ არქეოლოგიურ, იურიდიულ, სამართლებრივ საკითხებზე ვერ ვისაუბრებ, მე შემიძლია ბიზნესის და ეკონომიკურ საკითხებზე ვისაუბრებ, რომ როგორც ტურისტული რეგიონად განვითარება ამ ადგილის მე ვთქვი, რომ ეფექტური იქნებოდა ეკონომიკურად და უფრო გრძელვადიანი. პასუხი გავცე. იცით რა არის, ძალიან შთამბეჭდავად ჟღერს ეს ყველაფერი, რომ ეს ტურისტული ის შეიქმნება, ეს ყველაფერი აშენდება, ტურისტული ის ინფრასტრუქტურა განვითარება. ჩვენ არ დაგემალავთ და გარკვეული ასე ვთქვათ ანალიზიც გავაკეთეთ ამ ხრივ, ანუ რა სარგებელმა რაც შეიძლება ამ კომპანიას მოუსმინოთ ქალბატონო. მოგებაზე არ არის საუბარი, მე მესმის რომ რას მერწმუნეთ, მე ჩვენ მოგებაზე არ საუბრობ. გასაგებია, დაასრულოს ქალბატონო საფო. ჩვენ სარგებელზე კომპანია რომელიც ახლა აქტიურია და აწარმოებს ამ სამუშაოს. დაუშვათ რა სარგებელი შეიძლება მიცეს ამ შემთხვევაში კომპანიამ და რა სარგებელი შეიძლება მიცეს ტურისტულმა ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურის გაკეთებამ, ხო? ის სარგებელი რაც შეიძლება ჩაანაცვლოს კომპანიას პოტენციურად ისი სარგებელის მიცემაც შეუძლია, ეს არის რამდენიმე ათეულობი და ასეულ მილიონ ლარზე საუბარი, ეს ნიშნავს იმას, თუ არ დავითვალეთ, ყველაფერი არის სპეკულაცია ბიზნესის თვალსაზრისით, იგივე ტურისტსაც რაც ეხება, ეს საუბარია, რომ ამ ობიექტზე უნდა მივიდეს რამდენიმე მილიონი ადამიანი და უნდა გადაიხადოს ერთ ვიზიტში დაახლოებით 40-დან 50 ლარი. რამდენი მილიონი გულისხმობთ წელიწადში? წელიწადში დღეში შეგვიძლია გადავითვალოთ ამისათვის, რომ მივიღოთ ისეთი ეკონომიკური ეფექტი, რომ დააკომპენსიროს ეს ყველაფერი. დასაქმებაზეც, როდესაც არის საუბარი, როგორ შეიძლება ნებისმიერი ტურისტული ან დაუშვათ ობიექტი მითხარით იქ კიდებზე იყოს საუბარი, რომ ათასობით ადამიანს დაასაქმებს კიდები, თუ შეიძლება მითხარით? პოლონეთში ორი მარილის მაღაზია. სახელი რა ქვია მითხარით, თუ იცით ამ ობიექტს? საუბარია ვიელიჩკაზე, მე ვიცი ეს თემა ძალიან დიდი ხანია. მე ვიცი რომ თქვენ ახოფილ ხართ იქ, დამერწმუნეთ, იმიტომ რომ მე ახოფილ ვიელიჩკაზე ნამყოფი ხართ თქვენ. მე პოლონეთში მუშაობდი გარკვეულად. ვიელიჩკაზე ნამყოფი ხართ და თქვენ ადარებთ ამ ობიექტს ტურისტულს. იქ არის საუბარი
არის ასობით კილომეტრებზე მიწის ქვეშ, სადაც არის მოწყობილი მთელი ეკლესიები. იქ არის როგორ გეკატარებ, ეს არის სამაღარო. ეს არის შუა საუკუნეებიდან მოყოლებული მაღარო, რომელიც არსებობდა. იქ არის შექმნილი შიგნით არქიტექტურული ნაგებობები, ასე ვთქვათ. იქ არის ხდებოდა საქორწილო ისინის კი მიმდინარეობს. როგორ შეიძლება ამხელა გრანდიოზული ობიექტი, იქ მილიონობით ტურისტის საუბარი არ არის. თქვენ შეგიძლიათ ამოიღოთ ინტერნეტში. როგორ შეიძლება 200,000? როგორ შეიძლება შევადაროთ როგორც ბიზნესი, მაგრამ წარმოიდგინეთ, სოფლიო სამეცნიერო წრეები ადასტურებდნენ პუბლიკაციებს, წერდნენ რომ სოფლიოში პირველი ოქროს მაღარო. თქვენ ერთმანეთში უბრალოდ თუ შეიძლება დავასრულოს, მე არ გეკამათებ, ხო, დაასრულოს, უბრალოდ ბევრი სტუმარი ყოს რომ ყოველას მიეც ეს აზრის გამოცხადება და თქვენი გულის ტკივილი რომ მართლა ასე ვთქვათ ნამდვილად ესე არის, მაგრამ სახელმწიფო არ უნდა იმართებოდეს როგორც ბიზნეს კომპანია, სამწუხარო დღეს ასე იმართება. ქალბატონ სოფო, გიპასუხებთ სახელმწიფოს წარმომადგენელს. რეგიონის და ადამიანების კეთილდღეობა. ქალბატონ სოფო, ხო, მე სახელმწიფოს ფუნქცია, რა თქმა უნდა, როგორც ჩემი სუბიექტური აზრია, რა თქმა უნდა, მე მესმის რომ კრიზისული სიტუაცია იყო და ამ ადამიანების გულის ტკივილი ნამდვილად გასაგებია, იმიტომ რომ ჩვენ არც ერთი არ ყველა საქართველოს მოქალაქე ვართ. საკითხი გებოდა ყოველთვის ესე რომ რა თქმა უნდა რაღაც არსებობს, ასე ვთქვათ, კულტურული ობიექტი, ასე ვთქვათ, არქეოლოგიური ობიექტი, სადაც თუნდაც არქეოლოგების მოსაზრებები გაყოფილი იყო და მეორე მხარეს აქეთი დგა. მე არავის არ ურჩევ რომ ამაზე სპეკულაცია ისქნას, რომ ეს ხალხი იქ ვითომებ და ასაკმებენა. მე ვთხოვ თქვენ თუნდაც ერთ ოჯახს მიდით და დაუმტკიცეთ თქვენის და უთხარეთ რომ ხვალე შეიძლება ისინი დარჩნენ უმუშევრები. ხო, ნუღა უპასუხოთ ხალხს, რომ ვერ დავასრულოთ. იდებათ იმუშაონ იმაში. კარგი, გასაგებია ბატონო. არჩევნებს ეს ადამიანები მაშინ. ერთ-ერთი უმუშამ გვითხარ, მე ვიცი რომ მალე მოვკვდები, მაგრამ დღეს ჩემს ოჯახს ჭირდება ეს ხალხი. ბატონო სოფო, ჩვენ გველოდება კახა კოზერზე რომ მომაც მნიშვნელოვანი დოკუმენტები უნდა გაგვაცნოს. სახელმწიფო არ იმჭიმდა სხვა. შეიძლება ორესები მოახდინოს. მოუსმინოთ ახლა კახას სიურპრიზები. მე ვფიქრობ რომ დიახ ბატონ ლევან ძალიან მოკლედ და კახასთან გადავდივარ. დიახ, ძალიან საინტერესო შემოთავაზებები ამ სოფოს საუბარს. რა თქმა უნდა და გუნებრივი ამ შემთხვევაში რომ თქვენ მეცნიერები აქ არ არის ამ შემთხვევაში საუბარი იმაზე რომ ეხა დაფიქსირდა ეს თუ მანამდე დაფიქსირდა, აქ საუბარი არის იმაზე რომ მე მგონი ჩვენ რაღაცა ყველაზე მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ თემა ცოტა დაჭრილული არის აქ, არის ფაქტი იმაზე რომ აქ მე მგონი ითქვა მკაფიოდ რომ არავინ არ დაობს იმას თუ რა მნიშვნელოვანი არის აღნიშნული ობიექტი და შესაბამისად ბუნებრივი არის რომ ძალიან კარგი იქნებოდა რომ არ არსებობდეს ის გარემოებები რის გამოც ვერ ხერხდება მისის უკუთვლად შესწავლა. სწორედ ამაზე არის საუბარი. აქ უკვე დავისაგანი ეს არ არის. აქ ჩვენ საუბრობთ იმაზე, როგორ შეიძლება გადარჩეს ის, რაც შეიძლება გადარჩეს და როგორ შეიძლება ქალბატონო სოფო ზუსტად იმ ლოგიკა რომელიც თქვენ წარმოადგენთ, რომ მოსახლეობისთვის ასევე იყოს ნაკლები, იქნა სწორედ და ასე ვთქვათ კარგად წარმოჩენილი, როგორ შეიძლება რომ ის ეგრეთწოდებული არტეფაქტები, რომელიც იქნა მოძიებული აღნიშნულ ადგილას, ამ თლიანობაში წარმოიდგინეთ ერთად. თქვენ გულისხმობთ რომ ადგილზე ამის ჩვენება შეუძლებელი იყო, ვერ გამაგრდებოდა და ამიტომ უნდა აშენდეს სპეციალური შენობა მუზეუმის ტერიტორიაზე. მე არაერთხელ ვარ ნამყოფი, ვინც ნამყოფი არის იმ ტერიტორიაზე, რომ ტერიტორიაზე არის საუბარი. ალბათ მერწმუნება რომ იქ ჩვეულებრივი ადამიანისთვის ძალიან რთული იქნება დაადგინო ამ შემთხვევაში. ჩვეულებრივი ადამიანის ძალიან რთული არის. ნუ კარგით, შევრაცხოთ მე არ მომწონებია ბატონო. დავასრულოთ, საუბარი არის მე. დასრულეთ ბატონო. საუბარი იმიტომ რომ დასრულეთ კომჯე. საუბარი არის იმაზე რომ ძალიან რთული არის ისაუბრო ტურისტულ პოტენციალზე ამ აღნიშნული ადგილის რომელიც ეხა ჩვენ ამ თემაზე არ საუბრობთ. აქ საუბარი ის არის რომ სწორედაც როდესაც აღნიშნული ობიექტი არ როდესაც სამუზეუმო სივრცე შეიქმნება იმ ვითარებიდან გამომდინარე რომელიც არის თავის ბუნებრივი არის და სწორედ აქ იქნება მაქსიმალურად წარმოჩენილი, იმიტომ რომ ეს ფიქრობ რომ სწორედ ეს ხედვა არის რომ იგივე საგანმანათლებლო პრინციპი ამ შემთხვევაში ფორმატი იგივე თვითონ ეს არტეფაქტები რომელიც იქნა მოძიებული სწორედ იქ იქნება წარმოდგენილი სათანადოდ დაცული ამ შემთხვევაში და მაქსიმალურად გასაგებია ბატონო, გასაგებია ქალბატონო სოფო, ახლა უნდა გადავიდე აუცილებლად კახასთან, იმიტომ რომ დიდი ხანია გველოდება საუბრეთ და თუ ნახავთ განცხადებას ეროვნული მუზეუმის გასაგებია ნუღარ ვისაუბრეთ ეროვნულ მუზეუმზე. Спасибо.
მუზეუმის კვლევას გავაგრძელებ. ახლა მოძინარადებას ვიტყვი, ეროვნული მუზეუმის განცხადებას. ერთი წუთი შეიძლება ეროვნული მუზეუმის განცხადებასთან ახლავს კომიტეტის წევრებისთვისო, საყრისის დამცველებისთვისო და მათი წვლილი არ დაიკარგება. მე უნდა გადამიტაროთ იმ მუზეუმში ვინ გავასრულებ უბოთ და ეროვნული მუზეუმის განცხადებას მეგობრებო, რომელიც გავცელდა, კაგი იქნება რომ აი ნებისმიერ მოქალაქე მე ხარ, ვისაც აქვს შესაძლებლობა რომ ნახოს ინტერნეტში ეს განცხადება, აქ ორი ბმული რომელიც ატომღაც ამ შემთხვევაში საინტერესო შეიძლება არ გამოდგეს. ეს ბმული არის ერთ-ერთი ბმული, რომელიც თვითონ უკვე ეროვნულმა მუზეუმმა გაასაჯაროა. ეს არის ამ შემთხვევაში წერილი, რომელიც არის იმ საერთო სამეცნიერო, ასე ვთქვათ, საერთოს მიერ წარმოდგენილი დასკვნა წერილი, სადაც საუბარი არის იმაზე, რომ მუზეუმი გაეცნო იმ ვითარებას, რომელიც არის შექმნილი ამ შემთხვევაში. მე დავიწყებ თქვენ ტექსტის საკითხს ბუნებრივია, მაგრამ მე შეიძლება ნახოს ნებისმიერმა მოქალაქემ, რომ სავალალო სამწუხარო არის, რომ ესეთი მდგომარეობა არის შექმნილი ადგილზე ბუნებრივ ვიარით აღნიშნული არის ასევე ერთი წუთი დავსა აღნიშნული არის ასევე იმასთან აკავშირებს დაინგრა ეხლა დაინგრეოდა 2015 წლის 1 იანვრამდე რომ ამდიკას არ ავითარებ ჩემი კომპეტენცია არ არის აქ საუბარი არის იმაზე რომ ასევე ეროვნული მუზეუმის აი ამ დასკვნაში წარმოდგენილი არის რომ ეროვნულმა მუზეუმმა იმ ტერიტორიაზე სადაც ეგრეთ წოდებული ქართულ-გერმანული არქეოლოგიური მისია იქნა ასე ვთქვათ ჩატარებული მას ეს ეძახიან ქართულ-გერმანული ეგრეთ წოდებულის გარეშე მუშაობდა ადგილზე იქ შესაბამისად სულფასოვნად არის შეფასებული ეს ტერიტორია და იქიდან გამომდინარე რომ გაეცნენ იმ გეოლოგიურ დასკვნას რომელიც არის წარმოდგენილი საიჟინრო გეოლოგიური დასკვნა საუბრობენ იმაზე რომ სამწუხარო არის რომ ასეთი მდგომარეობა არის შექმნილი და რომ ეროვნული მუზეუმი ყველა მხარესთან ერთად გამოთქვამს მზადყოფნას იმისა რომ იმუშაოს მუზეუმის შექმნის კონცეფციაზე სადაც სათანადო კარგი ამასთან დაკავშირებით ჩვენ ბატონს ის კითხავთ ახლა უნდა გავიდე სამწუხაროდ თლათასი არ არის თქვენი დრო დღევანდელ ამბავზე აი სამართლებრივი რაღაცა დავაზავდეთ მე მინდა ერთი არგუმენტი ბიზნესთან დაკავშირებით შეიძლება თქვა კომპანია ახლა ამ ყველაფერს წარმოაჩენს ისე რომ თითქოს მთელი ეს კომპანია მთელი ადგილობრივი მოსახლეობა რომელიც არის დასაქმებული ამ კომპანიაში და ამ კომპანიის წარმატებული ეკონომიკური საქმიანობა დამოუკიდებელი იყო ამ ბორცვზე მაგრამ სინამდვილეში ერთი ფაქტი რაც ამაზე იყო თავიდან საუბარი რომ შემცველობა ისეთია აქ მაგრამ მნიშვნელოვანია ისეულის რომ სწორედ ამ ბორცვის დამშალობა უნდა მოხდეს შემდეგი გარემოება როდესაც RMG Gold-ი შემოვიდა ამ საბადოზე ეს იყო რომელი წელი ბატონო ალექსანდრე? RMG Gold-ი სად შემოვიდა? როდესაც აი როდესაც მიეცა, როდესაც RMG Gold-ს მიეცა ამ ლიცენზია ამ ბორცვთან დაკავშირებით. 94 RMG Gold-ზე გეკითხება. RMG Gold-ი უბრალოდ გარდაერქვა ეს RMG Gold. როდესაც RMG Gold-ს მიეცა ამ ტერიტორიაზე მუშაობის უფლება. ეს იყო არა ასე ვთქვათ მან 2010 წელზე ადრე არ მისცემია ეს უფლება და 2006 წელს ამ ობიექტს საყდრის მიენიჭა კულტურული ძეგლის სტატუსი ანუ მანამ სანამ RMG Gold-ი შემოვიდოდა ამ ტერიტორიაზე ობიექტს ჰქონდა კულტურული ძეგლის სტატუსი რაც გამორიცხავს იმას რომ RMG Gold-ს თავისი ბიზნეს მომავალი დაეფუძნებინა იმაზე, რომ დაენგრია საყდრის. მაშინ მას უნდა ქონოდა გარანტია ვიღაცისგან, რომ ჩვენ აუცილებლად მოუხსნით ამ ობიექტს კულტურული ძეგლის სტატუსს და მოგცემთ ამის დანგრევის საშუალებას. ასეთი გარანტია რა თქმა უნდა არ არსებობდა და შესაბამისად ამაზე დაფუძნება არის აი ძალიან რო უყვართ ის სიტყვა, სპეკულაცია. რაც შეეხება დღევანდელ ამბავს გათენდა 2014 წლის 12 დეკემბერი და ახლა როგორ ვითარდება ბატონ გიორგი ჩვენი ტელემაყურებლისთვისაც რომ გახდეს ყველაფერი ნათელი და გასაგები მოვლენები ძალიან სამწუხარო აქვე ვიტყვი იმას რომ ამას არისმეს მოსამართლე იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ რომ ადეკვატურ განაცხადებას გამოიტანდა მაგრამ იმედი მაქვს ჩვენი ტელემაყურებელიც შესაბამისი შეხება შეიძლება მაყურებლისთვის გასაგებია. ძალიან მოკლედ ვისაუბრებ. რა მოხდა 2014 წლის 12 დეკემბერს, როდესაც ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული. ესე იგი, პირველი მოქმედება ნომერი 1. კულტურის სამინისტროში შედის RMG Gold-ის წერილი და ითხოვს, რომ გელოდებით ამდენი ხანი და მოგვეცით უფლება, რომ დავანგრიოთ ეს ძეგლი. მოქმედება ნომერი 2. კულტურის სამინისტრო RMG Gold-ის წერილს ამისამართებს სააგენტოში და ეუბნება, რომ შემოვიდა RMG Gold-ის წერილი და შეისწავლეთ ეს საკითხი და მაცნობეთ პასუხი. სააგენტოში ეს ხდება, ესეც ხდება. ეს ხდება ასევე 2014 წლის 12 დეკემბერს. მოქმედება ნომერი 3.
تاریخی گیه. اورتاس فتوحاتی تلی استورمیت دکه. ارت درس. اوتسب سابچون اسکی ساگنتوشی رو می‌بینه. دکلتا داتسیس. اگر تو دنبال دکلتا داتسیس ساگنتوشی است ارلی. اوتسب تو خست رابا بیچه باشه ویکری بتو. مایتسویس. سکتیا. Հոմլիս էրդից էրի ձեր ուղացուդ է բյամոպստրում, մե արմցնովի ամիշե սախև, որ մես է տիսեքցի այկրիվ է ուդա, դա իմավ է թարիղս գայի մարդա էս սեքցիս խդոմաս ադաց պատոնի Նիկոլոզի խսնիսիս խդոմաս, որոմ էլ ծարարի սեքցիս ծեուրի, դա ակսավովրով սիմազե, ակսավովրով սիմազե ռոգորի դասկունևի դայի դոդա, անով միանիշնեպս ռոգորի գադացպատի Այս արի սխդոմիս օգմի, ռոմելից առաստորուլի սախի թարի, միտոր ռոգոր չանց դիդիխնիանի սխդոմայիխով, ամթարիղս, ակցերի արոմ, դիեղ, մուկլեշի նարսիա, դա սաբոլոտ, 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 Հայ, ստատուսիս մոգսնա, որ մելից մերը գաղթա դանգրևիս մակուրևլիս թյուսրոմ, գասագևի գաղթես, մարդի ենազը, ստատուսիս մոգսնա, ստատուսիս մոգսնա, ես արի պիրդապիր միվմուլի, պիրդապիր միվմուլի, մոգմեդ էբա նոմերի մե իգիվե թարիղի, 12 դեկեմբերի, բատոնմա անդիձեմ այամ սեկցի սապջոս կադեցխոտի լեպի սապուզուել զեր, գամոսցա այս ակտի, սադաց թկարոմ այսեգի ստատուսիս մոխսնի սակիտքի սաբոլոտ կադացկտա մոյխսնա ձեգլի ստատուս Ta, nu, akve cinizmi boloși rom, și aici leba gasa ce urdes erti tu isuadaș. Și aici leba gasa ce urdes erti tu isuadaș. Ok, șeguit didi ma bo, baba, ton Nicolo Zura, așa de ruba spune. Cum s-a agresiam tu s-a agresiam? Mokme deba, numeri me hute. Tiech. O prostore, ta kerti mokme deba, gamor ce nili, amitor, es informația, ho, una mi uide, sculturi sa ministro și ise. Amitom, mis, ce-au tălut rom, erti mokme deba, me gamo toi, ma gram. Mokme deba, me hute dau akvat. Իմավ է դղես, 12 դեկեմբերս, գամոսցա Սակարթոլոս կուլտուրիս դա ձեկլա դացույս մինիստրմա բրձանևա։ Դա 12 դեկեմբերս, աբոլոտ, ասատուկատ գադացկուտա եսակ իտխիվ ամոյիղ ես ձեկլթանոնուսկի դան դա ասեշեմ Ես խոյլ ապերի, էցնոբա արեմջի գոլս, դա ուտխրեսրոմ հուկր է շեգիձլիատ ծանեգակ թանտեպուլի դա շեգիձլիատ մի խետոտ սակտես։ Այս խոյլ ապերի մուխդա էրտ դղես։ Երդ դղես։ Ասետի պրոցետուր է բիտ ձալիան դիտխաս իչի մեպախոմեցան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 
ერთადერთი შემთხვევა და მისახელად როდესაც მოგმართეს ძეგლის სტატუსის მინიჭების ან მოხსნის შესახებ და იმავე დროს ფილების მიღებაზე ყოფილა. ანალოგიური საკითხი მოყვა. ანალოგიური საკითხი სტატუსის მოხსნაზე, იმიტომ რომ სექცია წვეთს ამას. მერე ადამიანები უნდა დაურეკოთ იმავე დროს უთხრათ რომ მოდით ყველა შევიკრიბოთ მთელი პროცედურებას. ბატონო? ბატონო, ხა კანონმდებლობა გრძელავს ერთ დღეში განმახორციელებას. თეორიულად ეს შესაძლებელია, თეორიულად. თუმცა აქ იქ ხდება რაც მე გარაცემის დასაწყისში ვდავსი, რატომ მოხდა ეს ასე სწრაფად? მაგრამ მიუმართ ვისაც კი იურისტი უმუშავია საჯარო სამსახურში ვისაც კი ერთი დღე უმუშავია. ის დამეთანხმება რომ აბსოლუტურად გამორიცხულია. რომ ასეთ ოპერატიულ რეჟიმში რეალურად რამე მოხდეს. და თუ არ ცდები ნეტა მართლა ასეთი ოპერატიულები სამინისტროს ნებართვაც ასეთი სამუშაოების დაწყებაზე. თუ არ ცდები ეკონომიკის სამინისტროს ნებართვაც დაჭირდებოდა. ეს არ ვიცი. ამას მე ვერ გეტყვით რომ არ დავიწყო იმას საუბარი, რაც არ ვიცი. უპასუხონ ჯერ. ხელმომწერიდან სამი ადამიანი თვითონ აიყვანეთ ამ სამში. გასაგებია. ამ საბჭოს წევრები გახდნენ ერთი კვირის წინ ადამიანები, რომლებმაც მე ეს გადაწყვეტილება მიიღეს. მოდი გიპასუხებ. ეს მხარე დავიწყოთ. დავასრულებ დავასრულებ კიდე ერთი არგუმენტი რომ. საააგენტომ სამინისტრომ იცოდა რომ
მწვანე ალტერნატივა საია ამ საკითხზე დაობდა სასამართლოში. იცოდა რომ ჩვენ მიუხედავად იმისა რომ არც კულტურის სამინისტრომ არც საქართველოს მთავრობამ სადაც ჩვენ თავის დროზე გავასაჩივრეთ კულტურის სამინისტროს აქტი რომელზეც ესენი ამობდნენ რომ იყო უაღრესად კანონიერი აქტი დაინტერესებულ პირებადაც რომ არ გვცნეს აი ამის შემდეგ სასამართლომ თქვა რომ ეს არ არის კანონიერი აქტი და ჩვენ გვცნეს დაინტერესებულ პირებად ჩვენ შევაჩერეთ გრევითი სამუშაოების მწვანე ალტერნატივამ მოუგო პროცესი აქ მაქვს მე სასამართლოს გადაწყვეტილებები ძალიან მოკლედ უნდა ვთქვა ბატონო გიორგი ბატონო კახა მოდით ვიდრე ამ საკითხზე გადავიდოდეთ დიპასოთ ბატონო ნიკოლოსმა ბატონმა არჩმა მოდით ბატონო ნიკოლოს თქვენგან დავიწყოთ ვინაიდან თქვენ მისამართით იყო საერთოდ მხარეებად არ თქვენ გინდათ დაწყება კი ბატონო დაიწყოთ არ ვიცი ქრონოლოგიურად პროცენტულად გამოვა 80-20 დროში და მე გთხოვთ რომ დიახ გისმენთ ამას უზრუნველყავ უზრუნველყავ და ბატონო ვარჩი ძალიან კარგი იქნება აი რასაც ბატონ კახა ამბობს და ხას უსვამს რაოდენ სწრაფად მოხდა ეს ყოველივე მაგრამ თუ შევხედავთ იმას რომ მთელი ეს პროცესი მინდის 2 წელი 2013-14 წელი მაშინ ნახავთ რომ ეს ყველაფერი ძალიან გრძლად არის დროში გაწერილი მთელი ამ 2 წლის განმავლობაში უამრავი არქეოლოგიური ანგარიში დასკვნა მათ შორის გეოლოგიური დასკვნა, უამრავი ვიზიტი ადგილზე დათვალიერება შედგა და შედგენილია მთელი დოკუმენტების რაოდენობა. ასე რომ ერთი დღე და ერთი საათი არ არის ეს პროცესი არის 2 წლიანი. ყოველ შემთხვევაში თქვენ ადასტურებთ ბატონო არჩილ რომ 12 დეკემბერს გაგზავნილ წერილზე 12 დეკემბერსვე მიიღეთ უკვე ასო ფაქტებია თარიღებთან დაკავშირებით და კიდე რამე და თქვა. როდესაც ჩვენ ამ თემატიკაზე ვსაუბრობთ და ობიექტს ქვია საღდაისი შეიძლება მაყურებელს წარმოდგენა ჰქონდეს რომ აქ საყდართან არის საქმე ძალიან ძალიან მარტივა ხო საუბარია იმაზე რომ ჩვენი წინაპარი ისევე როგორც ჩვენ სარგებლობდა ობიექტით და სურდა ოქრო მოეპოვებინა ჩვენი კანონი ისეთი არის თუ 100 წელია გასული იმ დღიდან როცა ადამიანმა ხელი დაადო ობიექტს და კვალი დატოვა უკვე ის კულტურული მემკვიდრეობის ობიექტი არ გამოთ. ამას ვაღია. მე არ შემიშლია. მოუსმინეთ ბატონო კახა. რომ დაასრულოს აზრი ბატონ მარჩილო. ანუ ნახეთ ჩვენი კანონი ისეთია რომ თუ 100 წელი გასულია უკვე კულტურული მემკვიდრეობის ობიექტია. დამას იცავს კანონი, დამას ვიცავთ ჩვენს და მას ვცემთ პატივს. მაგრამ ნახეთ ყოველგვარი გალამაზების გარეშე. სახეზე დგას ორი ინტერესი. ერთი კულტურული მემკვიდრეობის ობიექტი, იმიტომ რომ ის არის 100 წელზე მეტი მინიმუმ, იქ მეცნიერები კამათობენ რამდენი წლის წინანდელია, მაგრამ არავინ კამათობს იმაზე, რომ 100 წელზე მეტი ხნის არის ესო და მეორეს მხრივ სოციალურ ეკონომიკური ინტერესი. და ის მის კითხვა, როგორ მოხდეს ამ ორი ინტერესის ურთიერთთანხმედრა? ბულგარელი და გერმანელი მეცნიერი, იოკენჰოველი, ვის სახელიც ეღან სოფოს დაავიწყდა იუნესკოს ექსპერტი, გვეუბნებიან, იქ ადგილზე მუზეუმს ვერ გააკეთებთ. მის დასკვნაში წერია, ეს შეუძლებელია. ნახოვილი. იქ წერია რომ შეუძლებელია ადგილზე არქეოლოგიური მუზეუმის გაკეთება ინსიტუ. წაიკითხეთ. თქვენ წაიკითხეთ აქ წაიკითხეთ. კარგით. ერთი წამით არ შევაწყოთ. შემდეგ თავბოთ მოსოფეთ. და მეცნიერები გვთავაზობენ ესეთ რამეს რომ იხელმძღვანელებთ იმ საერთაშორისო პრაქტიკით რომელიც არის ბულგარეთში. და ბულგარეთში ადატეპეს ცნობილი მაღარო ოქროს მაღარო ქრისტემდე 1700 წლამდე ფაქტების დაფიქსირებით. იქნა სამთამადნო მიზნებისთვის გამოყენებული, ოღონდ ამ გამოყენებას წინ გაუსრო სამა დე აზომვა არტეფაქტების გამო. ამას გულისხმობდი მე, როდესაც ვსაუბრობდი იმაზე, რომ ვირტუალური სახით შეიძლება იყოს შემოჩენილი ეს ეს ყოველივე უნდა გაკეთდეს აქ, იმიტომ რომ ეს განხორციელებულია. აზომვაც მოხდა ეს აზომვა. განხორციელებული. როგორც სამი თუ შეიძლება. როგორც სამი დიაზომა, ასევე ფოტოფიქსაცია, არტეფაქტების გამოტანა განხორციელებულია და პლუს იმ დასკვნაში ამბობენ რომ აქ მუზეუმი ვერ გაკეთდება და წავიკითხოთ ერთად, როდესაც მოხდებით ხელთან დეფინიციას დოკუმენტი არ აქვს. და რაც ასევე მნიშვნელოვანი არის რომ ამის შემდეგ კომპანია იღებს ვალდებულებას რომ შექმნას თანამედროვე სტანდარტების მუზეუმი, რომ ის რაც ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ნაწილი არის ყველას თვალწინ გამოიტანოს. მე იქ ვიყავი, ვიცი ზოგიერთი აქ იქ ვცანდებოდა, მაგრამ ვინც იქ იყო, იქ რომ ტურისტი შესულიყო და ეს ენახა, ელემენტარულად შეუძლებელი იყო. პლუს ამას საფრთხის შემცველი იყო. რატომ იყო შეუძლებელი?
ველევისა და წაიკითხეთ ველევისა და იოჰან ფოველის დასმა დაასრულა. რატომ შეხვედით საფრთხის შემცველი ხო? თითოეული გეტყვით. ჩვენ ხო გაცლით საუბარს პირადად მე გაცლით ხო? ჩვენ საუბრობთ არა არქეოლოგიურ და შემდეგ უპასუხეთ. წესი დაიცავთ თქვენ და მე მოგთხოვეთ ჩვენ წესების დაცვა ბატონო არჩ როცა დაიცავთ წესები წესები ადრე დაანახოთ იმასთან ერთად დეკემბერს დაანახოთ ეს არის ვაში წესი ამ ისინი არიყო შეწყობილი თითოეული ის ადამიანი დაახლოებით 300 ადამიანებული და ეს დოკუმენტაცია კიდე 12-ია ხო დათარიღებული გადმოვიდეთ თქვენ და შეწყვეთ დაასრულოს აბსოლუტურად გავხსენით ეს იყო დახურული ობიექტი და ყველას ჟურნალისტებს საზოგადოების მოღვაწეებს უთხარით რომ ნახეთ თითოეულ მათგანს ინსტრუქცია უტარდებოდათ შესვლის წინ კასკა ეხურებოდათ და რაც ყველაზე მთავარია გეოლოგიური დასკვნა რომელიც იქ საფრთხეზე და ნგრევაზე მეტყოლებდა მიღებული იქნა მოგვიანებით მანამ სანამ ვიდრე ეს ტურისტული ესე ვთქვათ მოგზაურობები ხორციელდებოდა მის შემდეგ ის აღარ განხორციელებულა ანუ აი ამ სურათში რომელიც შექმნილი არის ის მის კითხვა ის რომ ჩვენი წინაპარი საფრთხეს რო თავი დავანებდა ოქროსკენ ისწრაფოდა ამიტომ თანამედროვე თაობებს ეს აეკრძალათ ის რომ მადნით სარგებლობდა ჩვენი წინაპარი ამიტომ თანამედროვე თაობამ არ უნდა ისარგებლოს თქვენ ამბობთ რომ ისტორიამ არ უნდა შეუშალოს ახალ თაობებს იგივე განხორციელება რასაც წინაპრები აკეთებდნენ კანონის ასპექტში ეს არის არქეოლოგიური ობიექტი არქეოლოგიური ობიექტია ვარძიაც არქეოლოგიური ობიექტია სვეტიცხოველიც მაგრამ მე ღირებულებით კონტექსში ვერ შევადარებ მას იმიტომ რომ ვარძია არის თავდაცვის ციტადელი სვეტიცხოველი არის სულიერების ძეგლია ის რომ ადამიანი ოქროსკენ ისრაფის და ეხლა რუსთაველის ნათქვამი მახსენდება ნახე თუ ოქრო რას აიქმს კვერთხი ეშმაკთა ძირისა მოდი ასე ვთქვათ ეშმაკთა კვერთხის ძირისკენ ეშმაკთა კვერთხის ძირისკენ ადამიანის ვნება ყოველთვის ისწრაფოდა ვნება ამიტომ ამიტომ როდესაც ჩვენ საშუალება გვაქვს რომ ეს გამოვიტანოთ ვაჩვენოთ ფილოსოფიას და მოდით ცოტა კიდე გადავამეტებ ნეტა ქრისტემდე 3000 კი არა 5000 წლის წინანდელი იყოს რომ საერთოდ იყოს ამ შემთხვევაში პირველი და ვიამაყოთ და ეს მუზეუმში მივიტანოთ და ვაჩვენოთ და გადავარჩინოთ მუზეუმში მიდის სამიდეს მიხედვით მულაში არტეფაქტები და ის ყველა რაც მოპოვებული და გატანილი იქნა მუზეუმში ეჩვენეს. აი ეს არის. აი ეს არის 2013. მოდით ასე ვთქვათ. ბატონო შეიძლება მეც რო ჩაგვეთო სოფო. ამბობდა რომ კულტურის მემკვიდრეობის ძეგლი არ არის. ჩვენ გვაქვს ორი რამ. ქართველები უნდა ვიყოთ გონიერებიც, თანაზომიერებიც, კულტურულისა და ბიზნესის თანხმედრა უნდა ჰარმონიაში გავაკეთოთ. უნდა სოციალურ-ეკონომიკური წინსვლა მოხდეს. და კულტურული მემკვიდრეობის ობიექტი ვაჩვენოთ ინფორმით რომელიც შეიძლება უკეთესად იქნეს წარმოჩენილი და იმ მიმართებით რასაც იქ ვერ ნახავთ აი ეს არის მიზანი მაგრამ ბატონო არჩი შეიძლება ბატონო გიორგი ნოტაზე და ემოციის ნოტაზე ბატონო არჩი სოციალური საზოგადოებას რომელსაც საყდრისი შეიძლება გონია კიდევ მეორე რელიგიური ან საყდართან დაკავშირებული უნდა ეთქვას რომ ეს ასე არ არის და ძალიან ბევრი არ დაგეთანხმება ბატონო არჩი ბატონო გიორგი ჩვენ უნდა დასასრულისკენ უნდა წავიდეთ ბატონო გიორგი ბატონო ნიკოლოზი ნუ აქ წავიკითხე წაგვიკითხეს უბრალოდ ოპონენტებმა და თურმე ერთ დღეში გადაწყვეტილების მიღება ორი წლის განმავლობაში რომ დავამემდინარეობს დავეთ თანხმები ბატონო არჩილს და ზუსტად ეროვნულ მუზეუმშიც რო არის ეს საკითხები განხილული წინა თვეში ეს თურმე ერთ დღეში გადაწყვეტილების მიღება ყოფილა ნუ კი ბატონო ეგ სამართლებრივი დარღვევას მე ვერ ხედავ, მაგრამ ნუ მათ მიაჩნიათ რომ ესე არის. მე მეორე წევენ აქ დაისვა საკითხი. მას საუბარია საბოლოო გადაწყვეტილების ერთ წესში. საბოლოო გადაწყვეტილებამდე მისვლა უნდა და საჭირო იყო მისვლა და წეგან ბატონმა ლევანმა აღნიშნა, რომ აქ კიდე ეროვნულ მუზეუმს ცოტა უხერხულობაში აყენებდნენ საუბრის დროს და აი ეს აბზაცია ძალიან მნიშვნელოვანი. თუ შეგიძლიათ, შეგიძლიათ წაიკითხოთ ეს აბზაცი განსაკუთრებით. ეროვნულ მუზეუმს შეიძლება ბატონო გიორგი ჩააყენეს საუბრობაში. მეორე, ის არის თავარი. აბსოლუტურად თავარი.
მნიშვნელოვანი. ბატონო გიორგი, იმაზე რომ საერთაშორისო მუზეუმის წარმომადგენელი ყავს აქ და შემდეგ. Მეორე საერთაშორისო გამოცდილებაზე იყო საუბარი, თუ საერთაშორისო გამოცდილებაში რას გულისხმობდა ქალბატონი სოფო ლაპარაკობდა. ეს არის მაგალითად წარმოვიდა უბრალოდ ცნობისათვის საფრანგეთში ქალაქ ნიცასთან არქეოლოგიური ძეგლი ტერა ამატა, რომელიც იყო მსოფლიოში უძველესი ცეცხლის ანთების ადამიანის კვალი, რომელიც ადამიანმა პირველად ცეცხლი დაანთო. ეს ობიექტი სამწუხაროდ შეეწირა მთელ რიგ რაღაცა პრობლემებს, ბუნებრივსაც და შემდგომში და სხვა. ამისთვის აშენდა მუზეუმი, ბუნებრივ შეეწირა. არა, იქ შეგვიძლია წაიკითხოთ რა. ვაიმე, ძალიან გთხოვთ, ნულ მოგვიწოდებთ კულტურული მემკვიდრეობის შესახებ ძეგლებზე, ჩვენ წავიკითხოთ ტექსტებიდან და ჩვენ წაგეკითხათ მეორე ბატონო ნიკოლოს. მე მგონი უფრო ვერ მისაკუთრებ. ამიტომ ამის პრაქტიკა არსებობს სოფლიოში, რითიც ხდებოდა და რითიც ხდება არქეოლოგიური ობიექტების გადატანა. და დავამატე ბატონ გოდერძის საკითხს. დიახ, ხო ბატონ გოდერძი ჩაკურთვება ისე. რომ არქეოლოგიური ობიექტის დაშლასთან დაკავშირებითო ინესწრებოდაო და ასე შემდეგ. ბატონ გოდერძი, მე შეგახსენებ თქვენ ბრიტიშ პეტროლიუმის პერიოდში არქეოლოგიური ძეგლების არქეოლოგიური ძეგლებს, რომელსაც თქვენ უწოდებთ ხოლმე, არაერთი ფაქტი იყო გათხრილი და შესაბამისად გაცემული დასკვნა მათ დაშლაზე. აი ამ ამაზე იყო საუბარი ზუსტად წეღან თქვენ რო კითხავს ვავდით რა და აი მე იმ ბატონო ნიკოლოს იმ შემთხვევაში არქეოლოგები წერდნენ, რომ სრულად არის შესწავლილი ობიექტი და თქვენ გაძლევდნენ შესაძლებლობას გაგეცათ შესაბამისი ნებართვა. მოდი ესე ვთქვა, ერთი წუთით რა. ჩვენ ჩაგვეტარებინა სრულიად რომ რო ყოფილიყო შესაძლებლობა არქეოლოგიური მაგასების ჩატარების შესაძლებელი იქნებოდა ამის გაცემა. ბატონო ნიკოლოს, თუ შეიძლება მაშინ სულ ორ წუთს წაგარცნევთ რა. ბატონ არჩილს ვეთანხმები რომ ჰარმონიაში უნდა იყოს ბიზნესის და კულტურული მემკვიდრეობის განვითარება, იმიტომ რომ ბიზნესის გარეშე ვერ განვითარდება კულტურული მემკვიდრეობა და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის გარეშე არც ბიზნესი იქნება, არც საზოგადოება და არც ქვეყანა და არც ეს სახელმწიფო. ამაში მე სრულიად გეთანხმებით. მაგრამ სხვა რამე მინდა ვთქვა ახლა. როდესაც 2014 წლის 7 იანვარს დაიწყო RMG Gold-მა იქ სამუშაოები, ჰქონდათ ნებართვა? კანონზე რო საუბრობდა მელაპარაკებით ახლა თქვენ, მე რვაში რო ვიყავი ჩასული და მოუთხოვე ნებართვა ჰქონდათ? კარგით, ამას თავი გავანებოთ. მე ძალიან დიდი დაძაბულობა იყო ჩვენ შორის და ბატონ ნიკას მართლა აქვს დამსახურება იმასთან დაკავშირებით, რომ გარკვეული კომუნიკაცია აღსდგა ჩვენსა და ეროვნულ მუზეუმსა და RMG Gold-ს შორის. ესე იგი, დავიწყეთ საუბარი, ბატონი შტოლმენიც იყო ჩამოსული და შევადგინეთ პროექტი ეროვნულ მუზეუმში გეგმა როგორ უნდა განხორციელებულიყო, თვალწები იქ ფინანსური ნაწილიც იყო ყველაფერი და ამაზე იყო საუბარი და არაერთხელ გამობრძანდით თქვენ ბატონი ნიკოლოზი და ბრძანეთ რომ იქ არქეოლოგიური სამუშაოები აუცილებლად ჩატარდება ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ როდესაც ნოემბერში განვიხილეთ თქვენი მოწერილობა იმ საბჭოს მეცვესრებოდი როგორც ასე ვთქვათ სტუმარი. სწორედ ეს გვეგონა რომ ჩვენ ამაზე იყო საუბარი, რომ აი ეს პროექტი რომელიც ჩვენ წარმოვადგენთ თქვენთან ის უნდა განხორციელებულიყო და იმიტომ ჩავწერეთ ის ფრაზაზე რომ ის ნაწილი სადაც ჩვენ მუშაობდით წლების განმავლობაში შესწავლულია და სრულყოფით რაც არის შესწავლილი, რასაც ვადასტურებ, მე ეხლაც ვადასტურებ, ჩვენ ლაპარაკობდით დანარჩენ მონაკვეთებზე მუშაობას. არა, დავამთავრებ რა. თუ შეიძლება რა, დავამთავრებ მე ეს რა ქვია და ამიტომ იყო ის წერილი რაც მოვიდა თქვენთან. რაც შეეხება ესე იგი იმის ასე ვთქვათ განვითარებული მოვლენების შემდეგ დაწერილ დასკვნას იგივე სამეცნიერო საბჭოში თქვენ ეს მიიღეთ და ბოლო განცხადება ცნობილია საზოგადოებისათვის. ისე რომ ჩვენ ამ ასე მოვლენების ასე განვითარებას არ ველოდით, ჩვენ გვეგონა რომ აი ეს პროექტი რომელიც თქვენთან იყო წარმოდგენილი სწორედ ის პროექტი განხორციელდებოდა და იმის მიხედვით ეს არაფია და რაც ეხება კიდე მეორე ესე იგი ხოთ მოკლე ბატონო გოდერძი, თუ შეიძლება არტეფაქტები გატანილე, მე გეტყვით როგორც არის გატანილი, გატანილე ჩაყრილი ემაში იქ არქეოლოგებს დავაგებული ხონდა დახარისხებული ტიპოლოგიურად და ასე შემდეგ გაიტანეს გარეთყრია იცით რა წერია ზედ ეგრეთ წოდებული არტეფაქტები, რა ზე ვლაპარაკობთ ესე იგი ბატონ ნიკოლოს, ესე იგი
Amas mitkhovdit chven ro esegi chven ar sheguizli ar erti tsoki chven ar sheguilia im samushoebis shesrulba rats im zegs gaamagrebda chven kven gtkhovdit geologebtsan ertsat ro i mogetsa sasholeba ise gagemagrebino chven khonoda sasholeba bushao amazia laparagi didi maglo chven amaze unda gezrunora da ara imaze ro agepetskebinas bazon niko gasagebia chven nelnevat das nelnevat dasasruliskem unda movidet ne agepetkebis nebarto miwets ekha ar vits faktia faktia nikolos ais ari fakt მადლობა ბატონო კოტერცი. აი კითხეთ რა წერია იმ ნებართვაში და იქიდან ელაპარაკოთ რა. გადაწყვეტილება გადაწყვეტილებას არ აფეთქების გადაწყვეტილება იქ არის. ჩვენ რომ არ მიგიეღოთ შეეძლოთ ჩვენ რომ ეს გადაწყვეტილება არ მიგიეღოთ შეეძლოთ არა მაგრამ აფეთქებას ძალიან არა და წეთყვები შეარჩიეთ ძეგლის და უფრო სწორედ ობიექტის დაშლის ნებართვაზე უნდა. ეხლა რას აპირებ ბატონო ნიკოლა მაინტერესებს აფეთქებას ბატონო ეხლა რას აპირებ ბატონო ნიკოლა თუ შეიძლება ბატონო კოტერცი თქვენ უნდა დაგეჩვიდობოთ თქვენ Тихта ჩვენ სხვადასხვაშორის ნინო შეგვიძლია ვნახოთ ის კადრები რომელზეც თქვენ საუბრობდით პარალელურად თქვენ წაიკითხეთ და ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ კადრები აფეთქებასთან დაკავშირებით კი ბატონო თავისი მტკიცებულებით ასე თქვენ აბზაცი რომელსაც გვპირდება აი ძალიან პატარა ავტომაგისტრალი სრუის უბნის ეს აგარის მონაკვეთის მშენებლობის პროცესში განადგურდა ბრინჯაოს ხანის ქრისტე შობამდე მეორე მესამე ათასწლეულების დოღლაური სამაროვანი დატაცებულია სამარხეული მასალა განადგურდა ძველი ნამოსახლარი მდინარე ფრონის მარცხენა ნაპირას აი მაგის ამსახველი ფოტო დაგიტოვებთ თქვენ ფოტოს ერთი წამი დამაცადეთ ახლა მოყოლა საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულმა სააგენტომ ნაცვლად იმისა რომ გამოეყენებინა კანონით გათვალისწინებული სანქციები არჩია გარიგებოდა სამშენებლო კომპანიას და გაეგზავნა მათთვის არქეოლოგი ეს ის არქეოლოგია რომელმაც ხელი მოაწერა იმ თემურ ბიბილური წვანი შუქიაუნთო მანაც საყდრისი საფეთქებას და აი აქ იყო სადღაც დავინახე სახალხო დამწონა მოგმართათ ბატონ ლევან ამ საკითხთან დაკავშირებით თითქმის ერთი თვეა იულონ გაგოშიძის არქეოლოგი იულონ გაგოშიძის ეს განცხადება დევს თქვენთან ეხლა მითხარით რა გააკეთეთ თქვენ თქვენ ხო ხართ მათ ზედამხედველი სამინისტრო თქვენ ხო ხართ ოპერატიულები ძალიან კი ბატონო მოგახსენებთ აღნიშნულ განცხადებასთან დაკავშირებით თქვენ მოგიხსენებათ რომ შესაბამისად ჩვენთან ჩვენი სტრუქტურული ორგანიზაცია გახლავთ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო და უპირველესობა ჩვენი ვალდებულება არის შემოსავალთყოფა ის გარემოება რაც დაკავშირებულია მე გავეცანი რა თქმა უნდა მე უშუალოდ შევხვდი აღნიშნულ პიროვნებას ჩვენ ქონდა ძალიან ხანგრძლივი საუბარი ხოთაშორის და მე ანუ ამ შემთხვევაში თუ მასლით საუბარი ერთ დღეში ააფეთქე დანაღმეთ მანამდე
ამაზე რა გააკეთეთ? მოდით ასე ვთქვათ, მე არ დამინახავ სამშობლოში არაფერი და არც ჩვენ სამინისტროს სამშობლოში. საუბარი არის რომ ჩვენ ამ შემთხვევაში მოხსენი კომპეტენციის ფარგლებში ბუნებრივია რომ აღნიშნულ განცხადებასთან დაკავშირებით მიმართოთ ჩვენს აგენტოს იმისათვის რომ მოგვესმინოთ სამშობლოში გარემოები. ძალიან ჩვენ ამ შემთხვევაში აგვიცი როგორი კითხვა არის, ხო მე გამიჭირდება სტატისტიკა მოგიყვანო ზოგადად რა სიხშირით და რა სისწრაფით ასე ვთქვათ ვახტენტ გადაწყვეტილების მიღებას და რეაგირებას ეს ძალიან მარტივად შეიძლება ძალიან დიდი ბოდიში ამის ძალიან მარტივად შეიძლება დადგენა არსებობს ამისთვის დადგენილი პროცედურები და წესები თუ როგორ შეიძლება გამოვითხოვოთ ინფორმაცია სამინისტროსთან თუ ზოგადად როგორ ხდება ინფორმაციის დამუშავება და გადაცემა და შესაბამისად ჩვენი დეპარტამენტი ამ შემთხვევაში ერთი თვეა გიდებთ რა გაარკვიეთ მე გამიჭირდება თქვა ეხლა ზუსტად რამდენი ხანია დევს ეს განცხადება ფაქტია რომ ჩვენთან ეს განცხადება ეხლა ამ შემთხვევაში არ დევს დევს კულტურ მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოში იმიტომ რომ ველოდებით ჩვენ კონკრეტულად კანონი დადგენილი წესით ბუნებრივია თქვენ მოგესალმებით ყველა განცხადებას აქ თავისი დრო როდის უნდა მოხდეს მასზე რეაგირება და ბუნებრივია რეაგირება მოხდება შესაბამისად ეს არის რატომ იჭიმება ამ შემთხვევაში ეს არის იჭიმება მე ვერანაირად ვერ მივიღებ ამ კომენტარს არანაირი კავშირი ჯერ ერთი რომ აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით არ აქვს უპირველეს ყოვლისა არანაირი კავშირი არ აქვს ძალიან გთხოვთ ქაბდონენინო ნუ შეკავთ ნუ საზოგადოება შეესტომაში არანაირი კავშირი და ვერავინ ამ სტუდიაში და ვერავინ ვერ დაამტკიცეთ რაიმე კავშირი რა რა კავშირი როგორ როდგები თქვენ არქეოლოგიურ ობიექტებს სხვაგან არის მიმართული მემკვიდრეობას ეს იმის დასტურია მე მგონი კითხვა სხვაგან არის მიმართული მე მგონი კითხვა არის მიმართული აბსოლუტურად სხვაგან და გარემოებები რომელიც მოყვანილი არის ამ შემთხვევაში ეს არ ეხება სამინისტროს და ბუნებრივია სამინისტროს კომპეტენციის ფარგლებში დააკეთა რეაგირება იმისათვის რომ მოიძიოს ამაზე არსებული ინფორმაცია როგორც თქვი ინფორმაცია გვეცოდინება ქაბოდონენო მერწმუნეთ რომ პირველი იქნებით ვინც გაიგებს ამას დანაკავშირებით რა თქმა უნდა ბუნებრივია განცხადება რომ შემოიძინოს ირაკლის ვაპირებთ ჩასვლას როგორც წესი გავწედა თქვენ რას აპირებთ ირაკლის ჩვენ ვაპირებთ აქციების გაგრძელებას აუცილებლად და ჩვენ არ შევეგუებით კულტურის სამინისტროსთან ზედათ შეაგენდოთ ყველგანს და მე ჩემს ფასებში არ მიმისვა დორო შენაცაპრესია ყველგან აბსოლუტურად აი ეს რაიგულის ხმ მუზეუმთან დაკავშირებით ხო რაიგულის ხმ ნი უნდა გადაიტანონ იქიაშვილი მუზეუმში საინტერესო ხო აქციები მიმდინარეობდა იმდენაც აქტიულად იყო ჩართული ეს ყველაფერი არა ზუსტად იმ მუზეუმში რომელიც გაკეთდება იქ იქნება აუცილებლად ამისთვის სპეციალურად დათმობილი თუ როგორ ვითარდებოდა მოვლენები საზოგადოება როგორ იყო საფრთხე ნიკო მიქიაშვილის ალბათ მულეჟი უნდა დადგა თუ რა უნდა დადგა გამაგებინე რა ცინიზმია ახლა ეს რასაც იწახეთ კარგი დიდი დიდი მადლობა ჩვენ მინისტრი გველოდება ძალიან მოკლედ ახლა თქვით ძალიან მოკლედ ვიტყვი ძალიან ძალიან ეს არის პირველი ინსტანციის სასამართლოს განჩინება რითაც შეჩერდან გრევითი სამუშაოები მერე იმ ძალიან ბევრ და საფუძვლიან არგუმენტებზე დაყრდნობით რაზეც ახლა საუბრობდნენ მაშინაც ასევე საუბრობდნენ და გაასაჩივრეს სააპელაციო სასამართლოში სააპელაციო სასამართლომ არ გაიზიარა მათი არგუმენტაცია და ძალაში დატოვა გრევის შეჩერების საკითხი ეს არის პირველი ინსტანციის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება წამი ალტერნატივის საქმეზე სადაც ის აქტები რომლებზეც საუბრობდა კულტურის სამინისტრო მთავრობა რომ ესენი იყო კანონიერები აგერ ბატონო პუნქტობრივად ჩამოთვლილი ბათილად იქნეს ცნობილი 2013 წლის 5 ივლისის გადაწყვეტილება ბათილად იქნეს ცნობილი კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს SDS ნომერი ბრძანება 3 ოქტომბრის ბრძანება 7 ბრძანება იქნა ბათილად ცნობილი ეხლა ჩვენ ვთვლით ასევე რომ ეს ბოლოს მიღებული ბრძანებები ასევე კანონსაწინააღმდეგოა ბატონები თვლიან რომ ეს ასე არ არის მაგრამ თქვენ თვითონ გამოძიება უნდა დაიწყოს ვის მიმართო სასამართლოს რომ მიმართო იურიდიული ინტერესი აღარ გაგოჩინე იმიტომ რომ საკითხი არის დანგრეული ამას ყო უნდა ყავდეს ვინმე ობიექტური შემფასებელი სასამართლო უნდა იყოს ესეთი ობიექტური შემფასებელი მაგრამ სასამართლოს რომ მიმართო მეტყვის რომ იურიდიული ინტერესი აღარ აგოს და წაბრძანდეს სახლში იცით ჩვენ ახლა მოვისმინეთ ბატონებისგან ძალიან ბევრი არგუმენტი მაგრამ მე მინდა გითხრათ რომ სოფლიოს ისტორიაში ნებისმიერ ვანდალიზმს ჰქონდა აბსოლუტურად ახსნადი არგუმენტები. მაგალითად, რომის იმპერატორი ნერონი, როგორც ისტორიკოსები ამბობენ, როცა გადაწვა რომი, ამბობდა იმას, რომ ეს გავაკეთე, იმიტომ, რომ შთაგონება მიმეღო ასევე არგუმენტები ქონათ ალექსანდრიის ბიბლიოთეკის დამწველებსაც. აი ეს არგუმენტი დიახ ბატონო თქვენგან გასხოვებით. თუმცა ამაზე ძალიან ბევრს კამათობენ ისტორიკოსები, დიდი მადლობა. დიახ. ანუ რისიც მომინდა რომ ყველაფერს არგუმენტებს თუ მიუყვებით, აქვს თავისი არგუმენტები და ასე ნებისმიერის გამართლება შეიძლება, მაგრამ ვინ უნდა იყოს ამ შემთხვევაში შემფასებელი, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ არ დაგვიტოვეს სასამართლოში წასვლის საშუალება. გასაგებია. მოეცათ ამის საშუალება, მიიღო სასამართლოს გადაწყვეტილება და მერე დაენგრეთ, მაგრამ
მაგრამ რომ იცოდნენ რომ წააგებდნენ პროცესი, იმიტომ რომ წააგეს უკვე მანამდე, ამიტომაც როგორც კი მიიღეს, მაშინვე აღასრულეს. მაშინვე აღასრულეს, რატო შეფასე? კარგი, მივცეთ პასუხის საშუალება და გაგება პროცესი. რატო წააგეს? მაშინაც ხომ მიგაჭრეთ სწორად ისაც არ არ ვიყავი მაგის განსაცდელი. ვინც იყავი თქვენ ახლა? ბატონმა არჩილმა უპასუხოს. ძალიან მოკლედ შევასწრები რომ ის რის გამოც სასამართლომ გააუქმა კახას მიერ წაკითხული დოკუმენტები იყო ერთი რომ გადაწყვეტილება არ მიიღო იმ საბჭომ რომელმა საბჭომაც ბოლოჯერზე მიიღო გადაწყვეტილება ხოლო დავალა სამინისტროს რომ აი ამ საბჭოს განახლებინაო ეს იყო ჩვენ მივიღეთ აქტები რასაც სასამართლო კონტროლი არ ვრცელდება აი ეს არის ჩემთვის როგორც იურისტის აბსოლუტურად მიუღებელი ამბავი იმიტომ რომ სასამართლო ამ აქტის კანონიერებას ვეღარ შეამოწმებს იმიტომ რომ ააფეთქეს უკვე საფრთხეს გამიგეთ ეს არის აბსოლუტური მე ვატყობ რომ კამათი არ დასრულდება და მიუხედავად იმისა რომ საკუთი აღარ არის კიდევ მოგვიწევს ამაზე გადასამდენას მუშ რამდენად ოპერატიულად მუშაობს ამის ექსპერიმენტის ჩატარება შეუძლია ნებისმიერ მოქალაქეს მიმართოს ელემენტარული წერილი და რამდენ დღეში მიიღო პასუხს გაიგე მადლობა სოფო ძალიან მოკლედ გთხოვთ და დავასრულეთ თქვენ ამ მოგვიწევს მე მარტო ის მომაგონდა ეხლა რომ კომისია ის წევრები რომლებმაც უკანონო გადაწყვეტილება მიიღეს 2013 წლის ივლისში დღეს ორი მათგანი მუშაობს ბატონიკა ანთიძის გადაწყვეტილებით მის უწყებაში და ჩვენ ამდე სხვა ასევე შეცვალეს პროცედურა ძეგლის სტატუსის მოხსნა მინიჭებასთან დაკავშირებით ჩვენ მთელი წლის განმავლობაში კანონში რაც წერია იმ საბჭოს არ მიუღია 12 დეკემბრის გადაწყვეტილება სხვა საბჭომ მიიღო ოდიშარიას აპრილში გამოცემული ბრძანების თანახმად ყოველ შემთხვევაში თქვენი სიტყვები 12 დეკემბერს ნათქვამ ის სიტყვები მე გამოცდილებას არის არსებული ვითარება ამ პოზიციაზე საბჭომ იყო გადაწყვეტილი დიდი მადლობა მე ფულად არ ვისურვებ თქვენ არახართ სახელმწიფო მარტო თქვენ არახართ მარტო თქვენ ხელისუფლება თქვენ არახართ კანონი მთელი წლის განმავლობაში გამოსცემთ ბრძანებებს რომ შეგეცვალათ და მოგერგოთ ეს პროცედურა ამის დარღვევების შესახებ ჯერ კიდე მაისში 400 ადამიანმა დარღვევების შესახებ შეიტანა წერილი პრემიერ მინისტრს ისთან და უნდობლობა გამოუცხადა თქვენს უწყებას. ამ 400 ადამიანს პასუხი არავინ არ გასცა. ზუსტად იმ პროცედურებზე იყო საუბარი, რომელმაც მიგვიყვანა 12 დეკემბრამდე. მადლობა სოფო. მადლობა ჩვენ სამინისტროს ადმინისტრაციას. ჩვენ უნდა დავასრულოთ ვინაიდან პოლიტიკოსები და მინისტრი გველოდება პირდაპირი ჩართვის. თქვენ შეგიძლიათ. თქვენ არ გვეკითხეთ კანონს. როგორც ვამბობ ჩვენ კიდევ მოგვიწევს ამ თემაზე გადაცემის გაკეთება. მადლობა. თქვენ მოიერგეთ კანონი, მაგრამ თქვენ არაფერს ახსენეთ და არაფერს კანონს. და ადამიანის ის რომელსაც შეურია ყველაფერი იკადროს ეროვნულ მუზეუმზე. რას იძახდა ქალბატონ ნინო? ძალიან კარგად მოგესალმებით. 2005 წლიდან ხართ ამ უწყებაში. 2002 წლიდან. ჩვენი სტუმრები აგზელებენ კამათს, მაგრამ ჩვენ მაშინ როცა შემოვიდა დოკუმენტები. ჩვენ პირველი ბლოკი გადაცემის უნდა დავასრულოთ. მაგისტრის ჩვენ სასამართლოში. მე დიდ მადლობას გიხდით ყველას მობრძანებისთვის. სამწუხაროდ დრო არ არის არასდროს საკმარისი ასეთი რთული თემების ბოლომდე განსახილველად. ჩვენ გველოდებიან პირდაპირი ჩართვის პოლიტიკოსები და კულტურის მინისტრი, როგორც გითხარით, ჩვენ მათთან ერთად დაბრუნდებით.